კლაფსინგ არაფერი არ გვჭირდება. დაიწყო. მოკლედ, მოგესალმებით ხალხო. უკვე დიდი ხანია ჩვენი მსმენელი გველოდება გამოუშვათ ერთი სერია. არ გამოგვივიდა. მაგრამ საბოლოოდ ჩავიწერეთ. მოგესალმებით. ჩვენი პოდკასტი არის ვატოს და ტატოს პოდკასტი. მე ვარ ვატო. ეს არის ტატო. ხელს იშვერდა ჩემკენ თუ ვერ დაინახეთ. ხო, მე მგონი დაინახეს. და მოკლედ რა ვილაპარაკებთ რაღაც უაზრობებზე და ესე დროს გავატარებთ. უაზრობებზე, ოტო, პირიქით. ნუ ყველაზე აზრიან საკითხებზე. რა ქვია? აზრიან საკითხებს. აი და რა გადარდებს აბა რას მნიშვნელოვნად? მე უდარდელი ადამიანი ვარ ზოგადად ვატო. შენ უდარდელ ცხოვრებას უნდა მიყოლოდეს ადამიანი? როგორც ფილოსოფიური გახდა. არ ვიცი, რაც იუმორისტული გავხადოთ, რაც იდეები არ მაქვს არანაირი. ეს იუმორისტული იყო? კომედია გავხადოთ. კომედია. Comedy channel ვიქნებით. რაც ვაფშე რა ის გავაკეთოთ. რო რეკაუდნენ მსმენელები. სტუდიაში გვირეკავდნენ. აუ, ნომერი უნდა გავაკეთოთ და Facebook live-იან რაღაც უნდა გავაკეთოთ. Facebook live-ი, YouTube live-ი და მართლა ჩავერთოთ ხალხი რა. ხო, ხალხი. ვაფშე Twitter-ზე უნდა გავაკეთოთ, რა ვაფშე Twitter-ზე დაგვისან კითხვები. და ყოველ სერიას შემდეგს რო გავაკეთებთ რაღაცა ერთ კითხვას გავცემთ პასუხს რა, ბევრი რაღაც ერთი კითხვა რა. ანუ ბევრი კითხვები დაგვისვით, ვაფშე YouTube-ზეც დაწერონ კითხვები და ყოველ პლატფორმზე სადაც იქნება. ეს Twitter-ს შენიაზრეთ რომელი ქართველი იყო. ეგ ძალიან ამერიკული რაღაცა Twitter. Sounds-თან იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ხმარობს. თან ცნობილი ადამიანი. ჩვენ დავაწყებინებთ ხალხს რა, ჩვენ დავაწყებინებთ ხალხს Twitter-ის ხმარებას. პოდკასტს არავინ არ უსმენს, მაგრამ ხო დაიწყოს სადმე. რაღაცას უსმენს ხალხი. ალბათ ამ პოდკასტს იგივე ხალხი მოусმენს, ვინც ზოგადად პოდკასტებს უსმენს. ნუ იმედი არა, იმიტომ რომ იმედი უფრო ისეთ ხალხი მოусმენს, რომლებიც სხვა პოდკასტებს არ უსმენენ, იმიტომ რომ ისინი ვინც უსმენენ შეწყვეტებიან ხარისხს. იმ ხარისხის განსხვავება იქნება, რომ პროსტა ჯორდანის მე არ მგონია რომ ჩვენი პოდკასტით გაერთოს. ბიჭო, ჩვენი პოდკასტი გასართობია, ჯორდანს რა დებილი ხალხი ყავს, მას ვინ უსმენს ვაფშე. არა, მე ყველას რო ეკითხა DMT რაღაც გიცდია. ის რო არ გვინდა უკვე ქვეყანა დეპორტის და ის კრიმინალ რაღაც. ის ყავდა რა ქვია. როჯერ პენროუზი არის ეგეთი მათემატიკოსი და ფიზიკოსი. ხო, და შეიკითხა. ხო, და მაგას კითხა. Have you tried DMT? ამ თან ეგ კაცი არის ერთი 75 წლის თუ რაღაც რა. ჰოკინგის ლექტორი იყო. მაგასთან ერთ გამოსცა რაღაც პირველი სტატია იმ შოქრელებზე თუ რა. ხო, მე მithumetes მაგას უნდა ქონდეს გასინჯული, თუ ვინმეს უნდა ქონდეს გასინჯული. ყველაზე DMT-ურ რაღაცას იკვლევს. იმე მაგ სამყაროში არის. ტიპი. შავი ხვრელები. აი, უკვე დავკარგეთ. ეს ხუმრობა ძალიან ცუდი არის რა. ხუმრობები გჭირდება და გაგვართა. რამე ისეთი ქუჩის ხუმრობა არის, street humor. არა. აშკარად ონლაინ რო ვიწერდით უფრო მეტი კონტენტი გქონდა რა. კი. ეცა ის ვქნათ რა ქვია. აი, მოდი პირდაპირ დავიწყოთ. ამ კვირას რამე მოხდა რაც მოგეწონა? თუ ანუ ეგ სეგმენტი გავაკეთოთ რა, რომ ანუ კი მოხდა, ამ კვირის განმავლობაში ამ კვირის განმავლობაში ყველაზე რავი კარგი გამოცდილება შენია, რავი კარგი ფილმია, სერიალია რაღაც. ფილმი და სერიალი არა, მაგრამ ჭადრაკს დავდივარ, იცი ალბათ. 23 წლის ასაკში გადავწყვიტე რომ ჭადრაკის სასახლეში ვიარო ჭადრაკზე. და ერთი ბავშვი რომელიც მიგებდა მოუგე. ვაუ, რამდენი წლის იყო? არ ვიცი, 13 ალბათ. და ეს ბავშვები არიან ძირითადად? კი, იმიტომ რომ ახლა ჭადრაკის დაწყებას სწავლობს ერთად ბავშვობაში სწავლობს. მაგრამ მე ვისთან სწავლდივარ, ეგენი ეგ ბაგჯგუფში 3 წელი არის სტადი. ეს შენ ხო იცი ჭადრაკი თუ არა? არა. მარტო სულები თუ ეგეცა? დომინო და ნარდი. ნარდი? ნარდი. ო ნარდი ამიხსეს ერთი 4 ჯერ. არ გაქვს ნათამაშები?
ხო და უსწავლებიათ 1-4 ჯერ, მაგრამ ყოველ ჯერზე მოვიწყდება როგორ. Sounds-ნაურია. არ ხარ შენ ქართველი, ნამდვილი ქართველი კაცი. აუ ეგეთ კამათელ დამოკიდებული თამაშები არ მოყვარს მაინც და მაინც. შენ მარტო ბონდი სტრატეგია. ბონდი სტრატეგია. Dota 2 შენ საყვარელი თამაში. ისე რომ დააკვირდე ყველა ადამიანს, ანუ აი რამე სპორტი თუ მოწონს, ან თამაში თუ მოწონს რა და ცო სტრატეგიული არის, იძახიან რომ it's like chess but better and it's like chess but a video game და რაღაცა ნუ chess არის просто სხვა ნაწილებით. ყველა სპორტი ეგრე არის, ყველა თამაში ეგრე არის. ჭადრაკი ყველაზე ისეთი არის რა. ყველაზე ნაკლებად გამართლებაზე და ლოგიკაზე დამოკიდებული თამაშია. თავსათლად ეგეც არის. აი, ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე გადავიდეთ. ჩვენს არსებობს gender pay gap. ძალიან ბევრი ადამიანი იმეორებს და ქართულად თქვი ეგ. ხალხი მოდის ჩემთან და მეუბნებიან, რომ კაც როცა $1 ლარს უხდიანო ხელფასო, იგივე ქალს იგივე სამსახურზე ნაკლებს უხდიან 70 ცენტს რაც ობამაც გაიმეორა ეგ კლეიმები და ძალიან ბევრი სხვა ადამიანებიც და საბოლოოდ გითხარი, არსებობს gender pay gap და ქართულად თქვა ეგ ფრაზა? ხო, მიდიო. გენდერული არათანასწორობა ხელფასში რა. არათანასწორობა. რომ იგივე სამსახურში უხდიან სხვა ხელფასს. ანუ არ ის სტატისტიკა რაც არის ის 60 ცენტი რაოდის $1-ზე, ეგ არის გასაშუალებული მგონი ყველა პროფესიის. ხო, ეგა ყველა პროფესიის და ხო, ანუ არ არის სპეციფიურად ერთ სამსახურზე, მაგრამ მაკლეოს ციტირებას უკეთებენ. ხო, მაგრამ სხვა კვლევები რაც არის რომ თვითონ ერთ და იგივე პოზიციებზეც არის ხოლმე მცირე განსხვავება რა. გააჩნია სამსახურს. რაღაც 4 ცენტიდან არის რაღაც 20 ცენტამდე ზოგი მაშინ. და რატო არის შენი აზრით? მე რა ვიცი. მაგრამ წმინდად სექსიზმის გამო მაგალითად ეგ უფრო ხშირად არის ისეთ განვითარებად ქვეყნებში რა. მაგალითად აქ ჩვენთან. მართლა? ანუ კი რა ქვია, იქ ვიყავი. ტყიბულში ვიყავი 1-2 წლის წინ. მაგარო რო არის ხო იცი? ის ქვანახშირის მოყვა. მათ რაღაც ის იყო. ამან რაღაც ხალხი მოკლა და გაფიცოები იყო და რაღაც. მოკლედ მაგაზე ვიყავი რაღაც ჯგუფს გავყევი, რომლებიც ინტერვიუებს ართმევდნენ რა. მუშებს იქ მუშაობდა და იქ კაცები ხშირად ამბობდნენ რომ აი ისეთ თანამდებობებზე ქალები ვინც არიან მაგალითად არ აწინაურებენ, იმიტომ რომ ამბობენ რომ ქალები არიან და ქალი როგორი მუშაობს რაღაც მაღაროში და ეგეთ რა. ხო, არ ვიცი რა. ყველგან არის ხოლმე ეგეთ დამოკიდებულება რა. ზოგადად ალბათ რომ არ ვარ ჩახედული მან გენდერულ უთანასწორობაში. მაგრამ რა თქმა უნდა ძირითადი პრობლემა ის კი არ არის დაუშვათ მაინც და მაინც რომ ქალებს და კაცებს სხვადასხვა ხელფასებს უხდიან. ანუ ეგეც შეიძლება რა ეგეც პრობლემაა თუ ეგრეა, მაგრამ ძირითადი ის არის რომ იმდენად რაღაც ტრადიციული დამოკიდებულება აქვს ხოლმე გენდერული როლებისადმი. იგივე საქართველოში. საზოგადოებრივი პრობლემა არ არის, ანუ ეგ როგორ უნდა გადაწყვიტო? ანუ სხვა საზოგადოებრივი პრობლემის როგორ წ. ხო, მაგრამ ანუ ისეთი პრობლემა არის, რომ ანუ საზოგადოების ფიქრი უნდა შეცვალო რა. ხო, იდეა ეგ არის. ანუ აი მაგალითად ისეთი რაღაცები რა, გუშინ ვამბობდი მგონი რა. ერთი ჩემი მეგობარი არის ფსიქოლოგი. ხო. ავარჯევა საფო. შემოწმებას მოусვენს თუ არა. აი, მიდი. და მაგას ქონდა რაღაც სამაგისტრო თუ სადიპლომო იმაზე მშობლებს უსვავდა რაღაც კითხვებს, ვისაც ყავთ ანუ ორი ბავშვი რა დაძმა დაუშვათ. ანუ გოგო და ბიჭი ვისაც ყავს და ანუ ძალიან სხვანაირად ეპყრობიან და იქცევიან მაგალითად ბიჭებს ვიდრე გოგოებს. ანუ აი მარტო საქართველოს ის ვიცი რომ ხშირად არის ხოლმე რომ აი ბიჭებისადმი უფრო ისეთ დამოკიდებულება აქვს რომ უფრო დიდ პასუხისმგებლობას ხსოვენ. ხო, ისე აი ბიჭებს, ანუ ეგეც საერთოდ ბიჭებს დიან პრინციპივით რა. აი ძალიან ბევრგან არის რომ ანუ არ პროსე გავგზავნე რომ ძალიან ბევრგან არის რომ მე აი წყალი უნდა რაღაცა ანუ წყალის დასხმა უნდა რაღაც რა და მოაქვს და ვაიმე რა გინდა და კიდევ რა გინდა შუაო და რაღაც ისე ჩემს ეგრე ბავშვის გაზდა ძალიან ცუდია რა პასუხისმგებლობას ვერ სწავლობს და ჩემს ქართველებს ეგ ბევრს არ ესმის იმიტომ რომ ანუ არ ვიცი რა ბევრი ფუფუნება რომ არ აქვს იმდენად ამერიკაში ანუ იმიტომ ამერიკელი როგორ თემა რა ამერიკელს შვილი თუ ყავს
და ანუ მაგალითად boyfriend-ი ან girlfriend-ი ყავს ამ შვილს და იმ ძალიან დიდარი არის, Ferrari ყავს და რაღაც ასე შემდეგ. ეგ ითვლება ცუდ, ანუ ეგეთი ახალგაზრდა არის და ყველაფერი აქვს. ეგ ნიშნავს, რომ ცუდ ცხოვრებაში უფრო მეტად გაუჭირდება რა. აქაც ეგეთი დამოკიდებული აქვს. ჩვენს და არ ესმით, რომ აი ვიღაც ბავშვი თუ ძალიან განებივრებულია ხოლმე, რომ ხედავენ, ისეთ სხვა ბავშვებიც რომ ხედავენ. აი მაგალითად მე სკოლაში რომ ყავდა ხოლმე კლასელი, რომელზეც რაღაც ვიცოდეთ, რომ ძალიან თავზე ელოლიავებოდნენ მშობლები და რაღაც ეგეთი ის ქონდა, რომ ეს რაღაც ცოტა ის არის. ცოტები. მაგრამ პრობლემა ეს არის, რომ ისეთ წინასწარ მიყავთ მაგალითად ისეთ აქტივობებს აჩვევენ ამ ბიჭებს და გოგოებს, რომ ბიჭი შემდგომ უფრო უკეთ აღჭურვილია ხოლმე რაღაც კონკურენციისთვის და აი მაგალითად გოგო შეყავთ ხოლმე რაღაც ცეკვაზე ან ასწავლიან ცხობას ან ეგეთ რაღაცას და ბიჭი შეიძლება შეიყვანონ რაღაც კარატე ჭადრაკს და ეგეთ რაღაცა და აი მასწავლებლებშიც ხშირად ისეთ რაღაცა არის რომ აი ჩემა მეგობარმა მიყვარს outside Joe Rogan a buddy of mine რო იტყვის ხოლმე არ მახსოვს მას აი სულაგეთ Ravis მაგალითს მოყავდა a buddy of mine Jamie pull it up Jamie pull it up ჩვენს გვიდა Jamies ტატო pull it up არის რამე სხვა სახელი გვიდება Jamie უნდა იყოს просто ქართული Jamie ან Jamie გაათარგმნე ქართულად როგორ Jamie James ან საიდან მოდის James სახელი James it's James საიდან James თუ შეიძლება მე James რას ვამბობდი გენდერული რაღაცა რაც გენდერული bullshit-ი რაღაცა ის იყო რომ men's rights ხსნიდი მე მგონი რომ რაც ძალიან აკლიათ ხო რაც men's rights ჭირდება უფრო ძლიერად რაღაც ის იყო მათემატიკაზე დადიოდნენ დაძმა რა და უფროსი იყო მომენტ რაღაცა და ეს და რაღაც უკეთ სკოლებს იღებდა მაინც მაგრამ იმას არის რაღაც ბიჭი უფრო მოწონდა იმიტომ რომ რაღაც კაცის ტვინი მათემატიკაში მოიცხვა არის რა და ალინ გოგოზეც რა ქვია ჩემო ვარცეც ხონდა რომ ამასო კაცის ტვინი აქვს ხშირად ამოვერვა ეს მაგრამ ანუ რატო არის რომ მართლა მათემატიკაში და იმაში ინჟინერინგში და იგიც ანუ მე იმით ხსნი რომ ანუ აი ინჟინერები და ესენი სულ კაცები რო არიან რომ პროსტა ძალიან lonely ისენი არის ხომ საბჯექტები ანუ მუშაობს სულ ტექნიკასთან ანუ ხალხთან ну არ მომენტ ინჟინერი მუშაობს სულ ხალხთან მაგრამ ტექნიკაზე უბრალოდ ანუ ნუ დიდი განსხვავება არის როცა ინჟინერი ხარ და როცა რაც sales representative ან რაც PR manager ან რაღაც რო ხარ ხვდები ანუ ბევრ უფრო მეტი სოციალიზაცია გიწევს ვიდრე რაც 900 საათი რომ უნდა იჯდე და რაღაცას აჭედებდე ან რაღაცას აკეთებდე რა ну არაჭედებ ინჟინერი მაგრამ ხომ მიხდი დაახლოებით პრინციპს რა ან IT-ის ტიპი რატო არის ძირითადად კაცი და ძირითადად ერთი სტერეოტიპი არსებობს რა აი იმიტომ რომ ეგრე არის რომ თვითონ სკოლაში რაღაც იმებზე უფრო მათემატიკას და ეგეთ საგნებზე ძირითადად ბიჭებს აკეთებინებენ ხოლმე კონცენტრაციას ვიდრე გოგოებს რა აი ვიღაცებს ეუნებიან ხოლმე რომ აი ჭადრაკზე რო შევა რომ აი ეს გოგოა და როგორ მოუგებს იმ ბიჭს და რაღაც აი ეს კვლევა იყო ჭადრაკზე ეს grandmaster-ები ვინც არიან რა ანუ ყველაზე მაღალი წოდება ჭადრაკში ქალები და კაცები ათამაშეს ერთმანეთს ხო ანუ კაცები ძირითადად სუიგებენ ხოლმე ჭადრაკში ათამაშეს ერთმანეთს და 80% თამაშების კაცმა მოიგო ხო ონლაინ ხო ამდენ ხალხს ვერ შეგრებავდნენ და მე ათამაშეს ერთმანეთთან ანუ ერთ შემთხვევაში როცა იცოდნენ ქალებმა რომ კაცებს ეთამაშებოდნენ იმ შემთხვევაში კაცებმა მოიგეს რაღაც 80% რა თამაშების. ხო და იმ შემთხვევაში როცა არ იცოდნენ მაგრამ თვითონ ქალებმა. მაგრამ ის იყო ძალიან თანაბარი გადაცემა. თანაბრად. თვითონ ქალებშიც ისეთი ის არის ხოლმე რაღაც სტიგმა რომ ეხლა ეს კაცია ალბათ ქვეცნობიერულად კაცია ამან უკეთესად იცს რა. აი ის ინტერვიუ იყო იმასთან ნონა გაფრინდაშვილთან და ჩიბურდანიძე ორი ქართველი თხელი მოჭადრაკე იყვნენ ჩემპიონები რაღაც 17 წელი ერთი მეორე რაღაც 15. და კაცების ტურნირებში იგებდნენ? ხო, ეგენი კაცების ტურნირებში იგებდნენ, მაგრამ მაგაზე არის რო კითხეს რაღაც დოკუმენტური იყო მაგათზე რა, ჩიბურდანიძეს გაფრინდაშვილს. რო კითხეს ისინი ამბობდნენ რომ აი კაცებს სხვანაირი ტვინი აქვს და მთელ დაფას ხედავენ და ჩვენ რაღაც მე რო ათეგეთები ხედავენ და შეიგრეთ, ხო? ხო, რაღაცნაირად ჩვენ მარტო სვლებს უყურებთ ცალკეულს და ისინი წინას მოვალთ რაღაც სისულელე რა. ან თვითონაც დარწმუნებულები იყვნენ ეგენი რომ თვითონ მიუხედავად იმისა რომ სოფლიო ჩემპიონები არიან და ყველა კაცის ტურნირზე გაიმარჯვეს ყველა რაც შესაძლებელი იყო მაინც კაცები ჯობია რა ეგეთ ხო
რა ყველაზე კომპეტენტური ორი კაცი საუბრობს ქალთაუბრებს ყველაზე კომპეტენტურები ვარ არა ხო მაგის პრობლემებში ვერ ყვევთ არა ხო ეხლა რომ უსმენდეს ამ ფემინისტი ამ იდეაში ჩვენ ანუ დაგვაჯბავს რომ ანუ ორი კაცი როგორ არჩევს და სად არის ქალის ხმა მართლა რატო გვაქვს ეგეთი ორი კაცი რატო ვართ ქალი ორი კაცი რატო ვართ იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებამ პროგრამინგ გავუკეთა ეგეთი რომ ანუ კაცი უნდა იყოს რაღაც და რაღაც ჩაიწერდი შენ ქალთან პოდკასტს ცოტა კი როგორ არა просто სტუმრები არ გვინდა პოდკასტს ძირითადად მე და შენ ვიქნებით რავი ძალიან ოდესმე შეიძლება თანამე პოდკასტზე რომ ქალი ყავდეს თქვენ პოდკასტს სრულიად ბიბლიაზე ხელი შემიძლია დავდო და დავიფიცო პრობლემა არ მაქვს მე უბრალოდ თავსიცავად კომპლექსები არ აქვს რაც რომ ქალი ჩემზე უკეთესი შეიძლება იყოს უცებ აღმოჩნდეს და რაღაც მაგის გამო დაიწყოს ხალხმა მოსმენად მე როშ დავკარგო რა ის დაწილი ავუჭრათ იმიტომ რომ ის უდავხდა აუცილებლად აი მიდი აუ ჩემს სპიკს ნო ჩავტო ხალხი მინდა დაევასება ანუ repeat-ზე ჩართავენ, ანუ loop-ებს გააკეთებენ და რაღაცა ქართული რაღაც საიტი რო არის მემებს რო აკეთებენ რა არის ვიდეოს კლუბი თუ კუბი ქართული არ არის რუსული ქართული არ მაგრამ ნუ ქართულებიც ხმარობენ რა ქართულები ინტენსიურად ხარ ძალიან ინტენსიურად რას ფიქრობ მემებზე როგორი smooth გადასვლაა ძალიან smooth გადასვლაა რა რას ნუ ფიქრობ ოქროს ხანა არის ხო მემებისთვის ჩემის ოქროს ხამ ჩაიარა მიმების? ხო როდის იყო ოქროს ხანის rage comics-ები რო იყო? ხო აი 9 gags-ზე rage comic-ები რო იყო ეგ იყო ოქროს ხანა და მაგის შემდეგ და downhill from there არა просто მეც რო აუტისტური 16 წლის 13 წლის ბავშვი ვიყავი და მიმებს უყურებდი მაშინ იყო ოქროს ხანა თორე ხა ჩამოყალიბებული კაცი როცა ვარ უკვე ეხლა მიმებში ის მომწონს რა იმენა ძალიან რაცა ანუ ის მატრიცა ვის წიგზეც არის შთაგონებული ხო იცი ბოდრიარდი რო ფილოსოფი სიმულაკრა and simulation აი არ ვიცი და რა ხეთებულა მოკლედ რა წიგნი აქვს დაწერილი სიმულაკრა and simulation რა მაგიდან არის იდეები sci-fi-ის რო სიმულაციაში ცხოვრობს და ეგეთი ანუ მიმები ახლა ისეთი გახდა უბრალოდ რომ ანუ ძალიან self-referential არის რა ანუ რაღაცა მიმი ხშირად არის ხოლმე სასაცილო, იმიტომ რომ დაცინის დაუშვათ ეგ მიმი რაღაცა სხვა მიმის დაცინვის დაცინვას მაგალითად და ეგეთი ანუ მეტა მიმები არის ძალიან მეტა მიმებია და ანუ თან თვითონ მიმი არის ხოლმე არაფერი რა ხო მაგრამ რამდენი ირო იყო მიმი გახსოვს? არა რომელი? არაფერი მიმი იყო ერთი შრეკიში რომ მეფე არის რა ქვია მაგას? არა სმე ეგ მეფე არის მაგის სახე არის და პროსტა აწერია i და distorted photo არის. მეტი არაფერი არა რა, ეგ არის მიმი. მეგონი ვიცი. ხო, გუშინ გასახე. ანუ იდეა თუ აზრობა არის, როგორი ცა აბსურდულად სასწლოა ხო. ხო, რამდენი უსაქმე უნდა იყო რა მიებს ნახულობდა. მე პრობლემას იმას ხედავ რა, როგორ ნახულობა მიებს, ხო, ან social media-ზე ხარ სადაც შესული, ხო? შედიხარ Reddit-ზე და რა ფორმებიც, მაგრამ ნუ აი საქართველოს ძირითადად Facebook-ზე შედიან და scroll-ავენ. ოკეი. რა social media ჩემს ძალიან ცუდი არის რა. შეხმარობ social media-ს. როგორ არა, controversial statement-ი გაგეთო რა, როცა ბიჭო არის კი, მაგრამ ხوارი რომ თიოს აი ასაკოვანი ხალხი ვისაც ვაფშე არ ესმის social media ეგენი იძახიან რომ ცუდი არისო და ახალგაზრდები იძახიან რომ ანუ ამიტომ ვაფშე არც ისი social media-ს ხმარება და რას იძახის რა, მაგრამ ანუ რეალურად ძალიან damaging არის რომ ზიხარ პროსტა და უყურებ აი რაღაც ძალიან დიდ anxiety-ს ქმნის რა, ჩემში ძალიან დიდ anxiety-ს ქმნის რომ უყურებ. ბიჭო ანუ ესე კონკრეტულად კი არა, ანუ რავი, ქვეცნობიერა შენ გიყვარს ეს სიტყვა, ქვეცნობიერა რაღაც დონეზე ხდება რა. ჩემი აღქმის გარეშე. ჩემს ძალიან unhealthy არის. ძალიან unhealthy. აი, მაგაზე ხوارი ბევრი რაღაც რო ძალიან თვითკლობას თინეიჯერ გოგოებში თვითკლობას სამჯერ ზდის. და Instagram-ი კონკრეტულად ყველაზე მეტად მოქმედებს, იმიტომ რომ body image issues უქმნის და წავდი რამდენი ცუდ რაღაცას აკეთებს რა social media. რა ვიცი, ანუ ვაფშე რატომ scroll the feeds Facebook-ზე რა, ძალიან უაზრობა არის. ნუ მესენჯერი შეიძლება გამოგადგეს. ეგ ასპექტი ნაკლებად მაწუხებს. მე უფრო ის მაწუხებს, რომ ძირითადად სოციალური ქსელები რო გახდა,
თავი წყალა რა იმის რა ქვია ინფორმაციის მიღების. რატო? ეგ მარტო რაღაცა სოფლიო მოვლენებზე. ხო რა, ანუ იდეაში ახალ ამბებსაც და იმებს იღებს სოციალური ქსელებიდან. რო შეხედო მაგალითად ანუ მაგალითად რაღაცა ახალი ამბების საიტი თუ page რო აზიარებს რაღაც ამბავს, თან ცდილობს რომ სათაური ქონდეს მაინც და მაინც ისეთი რომ თვალი მოიფროს და მე მარტო სათაურს ნახულობ, აღარ კითხულობ და ეგრე იქნე წარმოდგენას რა. ხო, მაგრამ ძალიან ბაზარია, შემიძლია მარტო უფრო საქართველოს შეერეგრო არტიკლებს Facebook-ზე ნახულობ, ისე უფრო Twitter-ზე. Twitter-ზე ძირითადად ის. Twitter-ი უარესია. არა, Twitter-ი უარესია. ანუ Twitter-ის ლიმიტი ისაა, რომ ანუ Facebook-ზე ხანდახან შეიძლება შეხვდე ხოლმე რაღაცა გრძელ პოსტს რა. აუზო ძალიან გრძელია და ძალიან მაგას ვის აქვს მაგდენი დრო? ვის აქვს მაგდენი დრო ეგ წაიკითხოს? ანუ ვიღაცები რაღაც ბლოგებს აზიარებენ და მე კომენტარებში კამათობ. ძალიან boring არის ხო? ჩემთან პრობლემა Facebook-ის ისაა, რომ ვიღაც ტიპი ჯდება და ფიქრობს რაღაც აზრზე, რომ კარგი აზრია და წერს მე 1 საათი ამ აზრზე და მაგის მაგარო Twitter-ზე რომ დაწეროს 140 character-ში და ვიღაცამ რა უპასუხოს და დიალოგში შევიდეს. ჩემს უფრო helpful არის და უფრო მეცახცევ ეგრა. 280 არის. ხო, 280 ხო საკაიფო არის. ანუ მაგაზე ანუ 5 წუთი დაგჭირდება რომ წაიკითხო. არა, მომენტ არ დაგჭირდება. არ დაგჭირდება 280 100-ს წაიკითხო. ჩემ 5th grade level-ზე თუ კითხულობ ჩემსავით ანუ Twitter-ზე არის რომ ვიღაც პროსტა პატარა ლაკონური რაღაცა headline-ებს აზიარებს ყველა და მე ანუ ჩემი შეხედვით თვითონ user interface არ მომწონს Twitter-ის, იმიტომ რომ კომენტარს რო უკეთებ არ ჩანს თანმიმდევრობა კარგად და მე ძირითადად Facebook-ს არ ვსკროლავ მაგალითად. Facebook-ზე რაღაცებს ვაზიარებ ხოლმე, ბლოგს თუ დავწერ. ანუ ვიღაცები ვიცი, ან რაღაც page-ები ვიცი, რომლებიც კარგ რაღაცებს წერენ. ან გრუპებში ვარ და კი ვიცი და კარგი გრუპები და ისინი არის, მაგრამ არ ვიცი, ძალიან toxic-ა. ეთაჟე კარგ რაღაცებს რომ ნახულობ ან მაინც I don't know man. Social media. და მიმები რა თქმა უნდა, მიმები. Denk მიმები. Social media is the devil. You heard it here first, folks. შენ ბოლოს ძალიან ბებერი კაცი ვთქვა. არის ტატო საინტერესო საკითხები არ გვაქვს რა. მოკლედ პოდკასტი არ გამოდის. ვინ მოისმენს ახლა ამას? ვინს დაინტერესებს შენი აზრით? აი ვიღაც ახლა უსმენს და აი ეს რატო დაგეწყო უცებ რაღაცის პანიკა. პანიკა არ დამწყებია. მე მაინც გამოვხება, გინდა რა ვინ არ მოусმიოს რა, ანუ ვინც მოусმენს მაგაზე არის. არ ვიცი, მე გვეტყვიან იმედი არის მოსვენა უნდა და კი გეტყვიან რომ შენი cisgender male heteronormative მოსმენა არ უნდა რა. აი რო გაზვიადებულია ეგრე არ არის არაფერი გაზვიადებული. არა, პატრიარქატი კი არ არის გაზვიადებული. არამედ აი ფემინისტებზე ეგ დამოკიდებულება რომ გაზვიადებულია, ეგეთ გაზვიადებული არის არაფერი სხვა. ინტერნეტში просто ძალიან ყველაფერი ძალიან polar არის რა. ხოლო ინტერნეტში არის რომ ჩაძვრები ხოლმე რაღაცა ყველში რა, იმიტომ რომ recommend რაღაც ერთ ვიდეოს თუ უყურებ, მაგალითად რაღაც Ben Shapiro destroys რაღაცა feminist. ბაიმე, თან ეგეთი titles აქვს ზუსტად Ben Shapiro destroys feminist at university rather რაღაცა ზუსტად და მე რამ ძალიან ჩვეულებრივი ის იქნება რა, ანუ ძალიან ჩვეულებრივი ვიდეო არის, ანუ არაფერს არ იძახის. ანუ ჩვეულებრივიც არის, მართლა შეიძლება რაღაც გოგო გამოვიდეს და უშუალოდ რაღაც სისულელე თქვა Ben Shapiro რაღაცა უთხრა და მოგეწონა, იმიტომ რომ რაღაცა კაი punchline ქონდა Ben Shapiro-ს დაჭრას და მე ვიყურებ სხვა ვიდეოს ეგეც, მე სხვას, მე ჯორდან პიტერსონი destroys რაღაცა feminism in one line და ეგეთ რაღაცა. ჯორდან პიტერსონი როგორ ლაპარაკობს ხო, მნიშვნელოვანი. ხო, გააკეთე რა, ძალიან თესლია, ძალიან მომწონს შენი ჯორდან პიტერსონის impression-ი რა. გააკეთებ? კი, გუშინ გააკეთე ძალიან თესლა. სახე და ყოველთვის და ეგინა. არ ფიქრია. და რამით entertainment-ი გამოკეთებინა. ვიტაი და ხავდა ჩემს სახეს ვატორე. ჯო, ხმასაც თესლა დაკეთებდა. Kermit the Frog is quoted. Ben Shapiro. ანუ просто ძალიან აი ის ორ თემა არის, ანუ სწორ რაღაცებს იძახიან ხოლმე რა, მაგრამ აი ძალიან basic რაღაცას რა, ანუ არაფერი დიდი მაგაც საკითხი, არაფერი საოცრება არ არის იმაში, რომ ანუ რაც gender pronoun-ები რო არ უნდა იყოს კანონად და რაღაც, რომელიც ანუ ისეც ტყუილია, რომ არც აკეთებენ კანონს, მაგრამ აი ძალიან აი water is wet დონის რაღაცებს იძახიან და მე ყოველს უხარია, იმიტომ რომ ნახე თქვა, რომ აი როგორი სიმართლე თქვა. ხო, მაგ ყოველს შეუძლია რომ თქვას ეგ არაფერი ისეთი არა. ხაცა ისეთი იმდენად სასწავლო არის ხოლმე რაღაცეები, რომ იქ
რა ქვია იმას, ჯორდან პიტერსონის და იმის დებატი რო იყო, ხო იცი? ჟიჟეკი. მე არ უყურე. ანუ არ მოვსმენ, იმიტომ რომ არ მაინტერესებს რა. Sorry kid, იმიტომ რომ მე უყურე და ძალიან პროსტ დრო დავხარჯე რა. ჟიჟეკი ძალიან washed up philosopher არის რა, ანუ აი მან და ჟიჟეკიც ჩემი აზრით იგივე კალიბრის ადამიანია. ხო, იგივე კალიბრის იგივე washed up ტიპი არის. ძალიან ცოტა განსხვავება. მაგრამ აი ეს რაღაცა ისე იწყებს ამ ლაპარაკს. ჯერტი საერთოდ საჯარო დებატები ძალიან არ მომწონს ხოლმე რა. მithumedes ახალი. იმიტომ რომ აი რომც უყურე, აი საპრეზიდენტო დებატები რო იყო ამერიკაში. ანუ რეალურად არის ხოლმე უბრალოდ შოუ რა. იმიტომ რომ კონტენტს არის ერთი ტიპის ხარდაჭერები, მეორე ტიპის ხარდაჭერები და შეჯიბრია რომ ვინ უფრო ხმამაღლა იყვირებს, როცა რომელიღაცა obvious statements გააკეთებს. თან რეალურად საკმარისი დრო არ აქვს ხოლმე რომ ბომბე მივიდნენ, ბომბე, ნუ განსაკუთრებით political debate-ებში და რაღაცებში. არ ვიცი, საქართველოში არის ვაფშე ეგეთი, აი საქართველოს ვაფშე news რო უყურო, ანუ ხო აი ტვინის ურჟედები, აი ყოველ წამიერად რამდენი გიქდება რა. კანდიდატების დებატები, მაგრამ ზუსტად იგივე ერთ უაზრობაა, როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. მე აი ნებისმიერ საკითხზე რო ხდება დებატი, ან აი ვიღაცა რო არის გადაცემაზე, აი მაგას ხალხი როგორ უყურებს რა, ანუ ერთი ტიპი ყვირის ჯერ თავის აზრს და ანუ არის თან აი თან როგორ რაღაცა არის, აი დებატს ვინც უყურებს და უშუალოდ მე ანუ დებატზე შემიძლია მოვიტყუო, რა თქვა რომ აი ეს წერია რაღაცა research-ი და არასდროს ჯორდან პიტერსონი ეს ეგეთ რაღაც, მაგრამ მე საქმე ის არის რომ ვიღაცა ვინც უსვენს მაგ დებატს მე აქვს იმის თავი რომ წავიდეს და გადაამოწმოს წყაროები და ბლა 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 ბლა. ხო, საშუალოდ ის სამსახურში მიდის და ანუ მოდის საღამოს უყურებს გასართო თქო იმის მაგდროს იგი ანუ წარმოიდგინე იმის მაგდროს რაც ბავშვებს მიხედოს ან რაღაცა სახლის პასუხისგო და ის გააკეთოს იმდენ დაღლილია რომ მიჯდება რაღაც შეჭამს და ვინც ინტენსიურად არის ჩართული რაღაც ახალ ამბებში და ეგეთ რაღაცეებში არის რომ ანუ ეგ ხალხი არის ძალიან პრივილეგირებული ხოლმე რა ძირითადად ძალიან ბევრი თავისუფალი დრო უნდა ქონდეს ხო და უნდა ქონდეს ძალიან ბევრი თავისუფალი დრო რაღაც ძალიან დაკავებული არ უნდა მუშაობდე ან რამე. არა, არ ბევრი მუშაობს, რომ ანუ 9 საათზე უყურებან რაღაცაზე რა. არა, კი. არა, ეგ მისმის, მაგრამ ანუ ისე აი დეტალურად რო ჩახვიდე და რაღაცა ერთი საკითხი გამოიკვლიო რა. ანუ რაში გაინტერესებს მაგდენი რაღაცა. ჩემს ჩვენ არ ვარ შექმნილი მაგდენი ინფორმაციის გადასამუშავებლად რა, ანუ ჯერ სირიაში რა ხდება, მე რაღაცაში რა ხდება, სადღაც თბილისის არა, ბიჭო, ამდენი ინფორმაცია რა, ანუ ჩემს ანუ კარგი არის, ანუ უფრო მეტი, ანუ სადღაც რო ხდება რაღაც ძალიან არასწორი შეგვიძლია ჩავერთოთ და ანუ ვიცოდეთ და ინფორმაცია გქონდეს, მაგრამ შენ ხა შენ ტვინი შექმნილია რომ თან სირია პალესტინის კონფლიქტი გაარჩიოს, თან ამერიკაში რასმო, თან საქართველოში მე გდანში მე რა გდანი უცებ სხვა ქვეყანა დრო ჯე ამერიკა ის და გდანი გდანები ვინც გვისმენენ ბარო ბოდიში მოიხადე გდანელებთან ნაცხოვრებმა გორითო გდანში ვიყავი გორითო როდის ანუ არც რა საინი მინდოდა გამეკეთებინა რა ჩვენი ხალხია. Also უაზრო ტყუილი იყო რაც მომისმენია ცხოვრება. ამით გადელი მსვენელი მოიზიდე. ძალიან ბევრი მსვენელი. მისმინე. არც საჭირო იგივე აზრზე გავაგრძელოთ. არა. ამდენი იმისთვის ინფორმაციისთვის არ ვარ შექმნილი. ბიჭო, არა თუნდაც რომ ანუ ის თეორია რო არა, იმ თეორიას ვაფშე გადავხედე, მე ვითხარ 3500 კაცი. ანუ ადამიანის ტვინი არის შექმნილი ინტიმური ურთიერთობა ქონდეს რაც 150-დან 350 კაცამდე რა. ეგ იყო ტომის ზომა. ინტიმური ურთიერთობა ხო არ მაქვს სერიალი მე თორე ვქვია. არა, მაგრამ ანუ რაში გჭირდება თუ არ გაქვს არანაირი ურთიერთობა და შენ ცხოვრებაზე, ანუ მაგრამ მოქმედებს, ანუ ეგ არის რეალობა რომ global politics მოქმედებს შენზე რა. მაგრამ არ ვიცი რა, ანუ აი უმეტესობა ადამიანები ვინც უსმენ ჩემს და ანუ იმ ცხოვრებაზე არც მოქმედებს და ძალიან ბევრზე და ანუ აი ტყუილა ანუ ნერვიულ ანუ თან ნეგატიური ინფორმაციაა სულ რა, ანუ ვიღაცა მოკვდა, სადღაც მოკვდა, ტორნადო არის სადღაც, ანუ აი ეგ ყველაფერი ინფორმაცია ძალიან ნეგატიურად მოქმედებს. შენ თუ სულ ამ ნეგატიურ ინფორმაციაში თემაში ცხოვრობ და ამას ფიქრობ, შენ ანუ არ ვიცი რა, ანუ ცუდი არის შენ ფსიქოლოგიისთვის, ხა როგორ შეიძლება კარგი იყოს. ყველას ძალიან ბევრი ადამიანს არ აქვს ნევროზი საქართველოში. არ შეიძლება აიხსნას ამით. ჩემი თეორია არის, ჩემი დოქტორანტურა არის. რითი რომ ბევრ ახალმებს უყურებენ. ხო, ეგ არის, არ ვიცი, ანუ მაგაზე არის რაც თეორიები, რომ ანუ უარყოფითად რომ მოქმედებს, ეგ ალბათ ცხადია. არა, ისიც რომ ანუ აი სპეციალურად აკეთებენ რომ ძალიან ბევრი ნეგატიური ინფორმაციას იძახიან ნიუსში, იმიტომ რომ ეს გეშინია უფრო მეტად ყიდულობ და უფრო უკეთესი კონსიუმერისტ ხდები, როდესაც შიში ხარ. იმიტომ რომ უცებ რაღაც სირიაში რაღაც ჩამოვარდა, თბილისში ვიღაც მოკლეს, ეს მოხდა. ეხლა შეიძინეთ ეს კბილის პასტა, შეიძინეთ ეს ის.
რა просто გამოძრა გაგამოძრავებ ხა შეიძლება ხო ანუ კი ეგრე მუშაობს ანუ თან შეხედო აი რაც უფრო მეტი დრო გადის სამ ტელევიზიებში აი იგი აი CNN-ი რო აი ყან რამე ეგეთი რა ქართული ტელევიზიები ნაკლებად მაგრამ აი ყველაზე მინიმალური რაღაცების ცდილობენ რომ მაქსიმალურად სკანდალური იყოს რა საქართველოში არ აკეთებენ მაგას ანუ საქართველოში იმდენი სკანდალი არის რომ ანუ კი საქართველოს აკეთებენ მაგრამ ეგეთ დონეზე არ აკეთებენ რა როგორც დაუშვათ ამერიკაში იქ არის ხოლმე ყველაფერი სკანდალი არის აი რაღაცა რო შეხედო CNN-ს აი ტრამპზე რაღაც მიულერ რეპორტი იყო აი countdown-ები იყო რა თითქოს ბომბა ფეთქდება და რო აღმოჩნდა რომ არაფერი არა 20 მილიონი სხვა ექსპერტი აბსოლუტურად უაზროებს ამბობს და ისეთი აი შოუ ვიდგმება რა მთლიანად რომ უფრო ჩართული დარჩე ხო მაგრამ რეალურად რო არაფერი არ გამოვიდა მაქედან Mueller's report was cancelled იყო და არაფერი ანუ აი მაგ Russia გიძერ ზარო დაიცენტრნენ დემოკრატები არის მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრს კარგავენ მაგით საქართველოს პოლიტიკაში რა ხდება? საქართველოს ხალი პრეზიდენტი რო ყავს, იცი? აუ, ვიღაც ეწერა ერთი ტიპი არის გრიგოლ გიგელია და მაგას ეწერა რომ რა სამწუხაროა რომ საქართველოს პირველი ხალი პრეზიდენტი სიამვილეში კაციაო რა, ანუ ივანიშვილია ნამდვილი პრეზიდენტი სამბორში. კურიოზი. ნამდვილი მართველი. ანუ მართლა აი ჯერთი აი ტატო ხა ერთამს ჩვენ არაფერს ცუც არ ვიძახით ივანიშვილზე ბატონო ბიძიდა ვიჩოქებით და რა ვიცი ხატი გვაქვს გამოკრული აქ სტუდიაში აი ვიდეოს როცა ჩავწერთ აი ნახავთ და ყოველდღე რომ შემოდივართ მადლობას ვიხდით ღმერთმა გამრავლოთ და გადიდოთ და რა ვიცი ყველაფერი გადიდოთ ანუ ჯერთი პრეზიდენტი უფლება მოსილება რაც არის საქართველოში ახლა. ანუ ჩვენი არის უფრო საპარლამენტო წყობა რა. ანუ უფრო მეტი ძალაუფლება აქვს პარლამენტს და პრემიერ-მინისტრს ვიდრე პრეზიდენტს. ანუ პრეზიდენტი ახლა არის პრაქტიკულად სიმბოლური. შეუძლია პატიმრების შეწყალება და ეგეთ უნიშნულო რაღაცები. უნიშნულო? ვისთვის როგორ ტატო? ვისთვის როგორ? უნიშნულო რაღაცები უტირმა. ანუ შედარებით მაგასო. ხო და პრაქტიკულად დაჟე ის თქვა რა ქვია. მაღაროში იყვნენ ისევ სადღაც ჭიათურაში გაფიცულები მუშები რა. და რაღაც მოითხოვდნენ და პრეზიდენტის კომენტარი იყო მაგაზე რომ ჩემი აზრით პრეზიდენტი ასეთ საკითხებში არ უნდა ჩაერიოსო რა. ეს რომელი პრეზიდენტის ჩვენი პრეზიდენტის ახლა ვინცა? ჩვენი ხო. სალამ. ამ წინა პრეზიდენტის მარგველაშვილის უფუნქცია იყო რა. იყო პროსტ. ხო. რაც განწყენებული სახით იჯდა ხოლმე. ძალიან არ მოწონდა პრეზიდენტობა აშკარად პროსტა. ვის მოწონს? აღედამე რა ვიცი, რა უნდა დაგარტყას, რომ პრეზიდენტობა მოინდომო რა? პროსტა რა უნდა დაგარტყას? ანუ ეხლა რაღაც სიმბოლური პოზიცია არაფერს არ აკეთებ. ხო, როგორ სტრესული არის, ანუ ამდენი სტრესული? რატო? სტრესული როგორ არის? არ გადამრია. ისეთ პრეზიდენტობა? არავე არ არის სტრესული? არ გონია. ბევრი გაწყვეტილების მიღება არ გიწევს, პროსტა ზიხარ და რაღაც. ანუ პრემიერ-მინისტრმა მაგალითად უფრო სტრესული. ხო, ხალხი მაინც შენზე არ იყრის მთელ ჯავრს და მთელ ზიზღს და ყველაფერს, ანუ მთელი ანუ რამე თუ არ მოწონს ხალხს პირდაპირ შენ გაბრალებენ რა და მთელი. ხო და აღარ არის ეგრე, იმიტომ რომ ნაკლები ძალაუფლება აქვს რა. ანუ 2012 წლამდე ეგრე იყო. დაჟე უფრო მანამდე. 2012 წლამდე პრეზიდენტს ბევრად მეტი ძალაუფლება ჰქონდა ვიდრე ეხლა აქვს რა იდეაში. ამჟე პოლიტიკაში ხალხი ვინც რატო არის ყველა ქვეყანაში პოლიტიკაში მაინც რაღაც ცოტა სკეჩი ტიპები მიდიან ხოლმე რა. ცოტა რა ვიცი ცოტა აი რაღაც მე Black Mirror-ში არის შენ რო გიყვარს სერიალია, შენი favorite სერიალი რო არის. მანდარი მე მგონი რაღაც prostitute-ებისავით არიანო რო ანუ ძალიან ლამაზი რომ ციყოს რა prostitute ძალიან ისეთი ძალიან კარგი მაინც რაც ეჭვი გეპარებაო რა და პოლიტიკოშიც რაც არ უნდა კარგი ჩანდესო ცოტა ეჭვი ცოტა ბინძური არისო რა ანუ აი ხედავ რომ ბინძური არისო რა ანუ არ ხო ძირითადად როგორ არის ანუ პოლიტიკისადმი როგორი დამოკიდებულებაც არის როგორც მე ვარ გჩნევ რა აი მაგალითად იმაში რა ქვია პოლიტიკისადმი აი განსაკუთრებით ხალხში ვინც ეხლა სწავლობს საერთაშორისო ურთიერთობებზე ან პოლიტიკურ მეცნიერებებზე რა. ეგეთ ხალხი პოლიტიკას უყურებს ხოლმე ძირითადად აი მართლა Facebook-ზე შეხვიდე დაახლოებით ისეთ პოსტებს წერენ, ან ისეთ რაღაცებს ამბობენ, როგორც აი ფეხბურთის თამაშს რო უყურო რა. ანუ იმენა სპორტია.
რაღაცა მორალური პრინციპები ან ზოგადი ფილოსოფიური პოზიციები არ არსებობს რა. ხო, სპორტისავით ამ თავი მოგება. და თან მოგება ის არის, რომ პროსტა აგერჩიონ და იყოს ამ პოზიციაზე. რაღაცა შენიანები, ვისაც ბალეში ყოფ და ყავს ვიღაცები, ვისაც ეწინააღმდეგები და რაღაც მოწინააღმდეგე ხარ რომ მართალი იყოს და ჯე ანუ არა. თან იცი რას ვერ ვიდან, ვიღაც ტიპები რო არიან ძალიან ანარქო რაღაც ტიპები, რომ ჩვენ გვჭირდება რევოლუცია და ჩვენ გვჭირდება, არა, გეტყვი რატომაც რა. ანარქისტებს? ბიჭო, იცი რას ვერ ჭირო, გონიათ რომ არა ვიცი, ძალიან ტიპიკალ ის არის რა, ძალიან ტიპიური სამარა, ერთ მართლობას მეორე რო ანაცვლებს, ხო არაფერი არ იცვლება რეალურად, იმიტომ რომ ვისაც რეალურად პრობლემა კი არ არის ის, რომ პრეზიდენტი ვინ არის და პარლამენტარი და ეს პოზიციები ვის აქვს, რა მთავარი არის ფული და ძალაუფლება ვის აქვს, ძალაუფლება იგივე ხალხს აქვს სულ. ხო, ვიღაცა ვინც ყველაზე მეტი ფული აქვს ქვეყანაში, ასე შემდეგ არ დავასახელებთ. ერთ დღეს კომუნისტი და მეორე დღეს ის როგორ ხარ ხოლმე რა. ბიჭო, არა კომუნისტი, არა, პროსტა დემოკრატიულ სისტემაში, რაც არ უნდა გინდოდეს, რაც არ უნდა რევოლუცია მოაწყო. იგივე ის იქნება რა. ისე არის, რომ დემოკრატია არის მაქსიმალურად შეზღუდული რა, ყველა ქვეყანაში ეგრე არის. და მაგას ის აქვს, რო ქვია. მაგას აქვს თავისი მიზეზი. მაგალითად როგორ თქვა? 60-იანებში თუ 70-იანებში მგონი. მაგალითად კარტერი რო იყო ამერიკის პრეზიდენტი. მაგროს იმის რა ქვია, სახელმწიფო დეპარტამენტისთვის შეასრულეს, ასე ვთქვათ, კვლევა. რაღაც კომისია დაარსდა გამოჩენილი ისეთი ხალხის, რომლებიც იყვნენ ამ კარტერის კაბინეტის წევრები რა, პოლიტიკოსები მაღალ თანამდებობაზე. და ამ კვლევაში ესეთი რაღაცა დაასკვნეს, რომ 60-იანი და 70-იანი წლებში არისო მაგ კვლევას ერქვა Crisis of Democracy. და კომიტეტმა რომელიც შეადგინა იყო Trilateral Commission Committee. რომ ნახოს მსმენელობა. ხო და მან დასკვნა იყო, რომ 60-70-იანი წლებში არის დემოკრატიის კრიზისი. და რა იყო დემოკრატიის კრიზისი? მათი თქმით, დემოკრატიის კრიზისი იყო დემოკრატიის სიჭარბე. ხალხი ამ აქტივიზმით იგივე შავკანიანები და ფემინისტური მოძრაობები და ანტისაომარი მოძრაობები ისეთი ქონდა, რომ დემოკრატიის ხარისხი, ხალხის ჩართულობა პოლიტიკაში იზრდებოდა ძალიან რა. და მაგას უყურებდნენ როგორც პრობლემას. იმიტომ რომ მათი თქმით, მთავრობისთვის და ასთან ასოცირებული კორპორაციებისთვის უფრო რთულია ეგეთი ხალხის მართვა, რომელიც პოლიტიკაში არის ეგრე აქტიურად ჩართული. და იქ ესე უწერია ტომპსონი არის მგონი ის უწერია, რომ უნივერსიტეტებს არ გამოსდით ეხლა თავიანთი მოვალეობის შესრულება. და რა არის უნივერსიტეტების მოვალეობა? მათი თქმით იყო, რომ უნივერსიტეტების მოვალეობა არის ახალგაზრდობის ინდოქტრინაცია. რაღაც ეს ხალხის ჩართულობა პოლიტიკაში იყო იმდენად საშინაო ამბავად რა განხილული რა. ხო, რა ამერიკაში კონკრეტულად, მაგრამ ევროპაში დემოკრატიული არის და მან დაიწლება ეგრე. არ ვიტყოდ. მან ხალხი უფრო განათლებული არის და მე ახლა შვეიცარიაში და რაღაცაში განათლების სისტემა იმდენად კარგია, რომ უფრო უკეთეს გადაწყვეტილებებს იღებს რა. ამერიკელი ვიღაც hillbilly რომელიც ხვდებიან მაგას რომ equal voting power აქვს, რაც ვიღაც უფრო განათლებულ ადამიანს აქტივის პრობლემა, მაგრამ ვინ გადაწყვიტავს, ვინ წყვიტავს რომ ვინაა განათლებული, ვინ არაა და იქნებ ცხოვრების გამოცდილება უფრო მეც ნიშნავს ვიდრე განათლება არ ჭირდება იმისთვის რომ ძალიან მარტივი რაღაცები გაიგო რა. უბრალოდ ხდები მსხვერპლი ინდოქტრინაციის რაც არ უნდა ჭკვიანი იყო. იმიტომ რომ ხო იგივე ვეგანის დროს უნდა იყო მაშინ რა, თავისუფლ ნაზრომები, იმიტომ რომ შენზე თუ პროპაგანდა და რაღაც მოქმედებს, თუ გაიგო. ეგეთი free thinker-ები ძირითადად არიან ხოლმე ხალხი და არა ერთეული ინტელექტუალები რა. იმიტომ რომ ვინც არიან ერთეული ინტელექტუალები, უფრო ინდოქტრინირებულები არიან, იმიტომ რომ წლები ეგენი არიან პირდაპირ ინდოქტრინაციის მანქანები რა. ხო, ის მაგიტო არ არის საინტერესო ხანახანად დაჟე ლექტორების და ვიღაცების ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს და თვითონ საინტერესო უნდა იყოს ამ ტიპის მოსმენა, მაგრამ რაღაც არ ვიცი, არ არის საინტერესო რა, იმიტომ რომ რაღაც one way of thinking აქვს რა და სულ ამ ფორმით ფიქრობს და არავინ არ ეწინააღმდეგება რა, იმიტომ რომ ინსტიტუციის ნაწილი არის და ყველას სწორ სიტყვას იძახის და ყველას სწორ რაღაც ფრაზას იძახის რა, მაგრამ არ არის ჩემთვის გასაგები. ადამიანურად არ ლაპარაკობს რა. იმას რომ შეხედო რა ქვია ვიეტნამის ომს ან თუნდაც ერაყის დროს,
ტოპ ინტელექტუალები ვინც იყვნენ რა, ვინც ითვლებოდნენ რომ აი ძალიან ჭკვიანები და პოლიტიკური მეცნიერები, ნაკითხი ხალხი ყველა ამართლებდა მაგალითად ორივე ომს. თითქმის ყველა. ხო, ვაფშე, შენ ხო იცი რომ NASA დაფუძნებული არის, ანუ ამერიკელებმა ნაცი გერმანიიდან რა, ანუ დაამარცხეს ასე შემდეგ გერმანია. ყველაზე მაგარი მეცნიერები გერმანელები წამოიყვანეს ამერიკაში და მაგათი დაფუძნებული არის NASA-ს რა თავარი ტიპი ვინც იყო. დაფუძნებულია თქვა რომ მაგრამ კი ანუ თავარი ტიპი ვინც იყო, ამასო სახელი რაც Feynman რაღაც გერმანული სახელი რა. სერიოზული ნაცისტი იყო, ლინჩინგს მხარს უჭერდა და ასე შემდეგ და ვიღაცამ თქვა რომ დღეს რო ცოცხალი იყოს გაასამართლებდნენ crimes against humanity-ს მუხლით რა, ანუ იმდენად ისეთი რაღაცები აქვს ჩადენილი. ეგ იყო NASA-ს მთავარი ტიპი, ანუ ვინც თვარეზე გაუშვა ამერიკელები. ვიღაც ნაცისტის იმით წავედით. წავედით რა ეგ ცალკე თემა. ეგ იცი ხო იცი რის გამო არის controversy. მიდი. ეგ controversy იმის გამო არის რომ 1-2 ფოტო არის photoshopped რა თუ რაღაც იმიტომ მაგ დროს წარმოგიდგენ მაგ დროს არნაირი მაგ დროს Photoshop-ი არც იყო რაღაც აი არ ვიცი როგორ აკეთებდნენ რა, მაგრამ ძალიან ისეთი თემა იყო, ანუ ალბათ ვიღაცამ იმფიქრა რომ კარგი ფოტო ვერ გადავიღეთ მთვარეზე და просто პროპაგანდის და advertising-ის მხრივ გააკეთეს ყალბი ფოტო რა, ანუ არის backstage green light ფოტოები რა და მე რომ ვითომ ნაღდი იყო რა, გაისკენს, გააშუქეს და ჩემს ისეთ ნაღდი კადრები არის, არ ნაღდი კადრები, მაგრამ მართლა გავუფრინდით რა და ხალხი ფიქრობს იმ არანაღდი კადრების გამო, fake კადრების გამო რომ არ გავუფრინდით. ის სულელეა. ანუ ეგ შეთქმულების თეორია კიდე უფრო მესმის ვიდრე სხვა შეთქმულების თეორია. აი რომლებია 9/11 რო inside job იყო. даже ეგეც კიდე უფრო მესმის. იმიტომ რომ ანუ თვარეს დაჯდომის გაყალბება და 9/11-ის გაყალბება უფრო ისეთი არის რომ აი და უშუალოდ შეიძლება თქვა რომ რაღაც თუ გიჟიხარ რომ აი თავრობას აწყობდა და ერაყის ომისთვის მიზეზი უნდა ანუ სისულელე არის რა თქმა უნდა რა, მაგრამ შედარებით უფრო გასაგები არის ვიდრე flat earth theory. აი ხო. ეგ შენი აზრით ეგ არის. ეგ ძალიან გაუგებარია. კი, მაგრამ ეგ შენი აზრით არ არის ერთ-ერთი ისეთი ის რომ აი polarized topic ინტერნეტზე რომ რეალურად flat earth-ები ვაფშე არ არსებობენ რა თითქმის. ძალიან ცოტა. მაგრამ ანუ ინტერნეტში რომ შეხვიდე და გაგუგლო ძალიან დიდი ნაწილი ინტერნეტის დისკუსიის არის flat earth-ებზე რა ისევ აი ისეთი რაღაცა რომ ძალიან მარტივად შეიძლება ვიღაცა დააჯვა და ანუ დაცინო რა და ანუ სწორი ხარ გამართლებული ხარ რომ დაცინო რა ჩემს და ინტერნეტში ძალიან ბევრი რაღაცა არის რომ ჯავრის გამოსატანად და ის რაღაც აი ჰეითის და დაცინვის არის გამოსატანად საბჯექტებია რა და ყველაზე მარტივად დაცინო ისეთ ტიპს რომელიც არასწორი არის რა ანუ იცი რომ არასწორი ობიექტურად მაგრამ ჩემი აზრით ინტერნეტზე ისე არის უბრალოდ ის რომ ამ ძალიან ბევრი ინფორმაცია შეიძლება მიიღო ძალიან სხვა ინფორმაცია ყველანაირი ბარიერის გარეშე რა ანუ flat earth-ები რეალურად აი მანამდე სხვა არსებობდნენ, მაგრამ ეხლა შეიძლება ყველა ერთად ნახო რა. იმიტომ რომ subreddit-ი აქვს და ნახულობ რომ რაღაც 3000 კაცი. subreddit ყველანაირ troll-ა, მაგრამ რა საიტები და ისინი აქვს. არა ხო, საიტები და ვიდეოებიც აქვს და რაღაცები რა. ანუ ერთიანად შეიძლება მიიღო ძალიან ბევრი ინფორმაცია და ისეთ შეგრძნებას გიტოვებს, თქოს ძალიან ბევრი რაღაცა ხდება ერთად. შეიძლება, ანუ აი 100 კაცი რომც იყოს რა, ანუ რამდენიცოდა, მაგრამ ერთი რეპერი რო იყო flat earth ჩა მიმარი ამ დორეზე რა. კალათბურთელიც იყო. კალათბურთელიც? კალათბურთელი თუ რეპერი იყო. არმას. და კიდე არის ორი ადამიანი. ბიჭო, ჩემი აზრით დედამიწა არის Halo ხო იცი? ანუ მრგვალი, ანუ აი ხახვის რგოლები რო არის რა, onion rings რო არის მრგვალი. შუაში რო, ანუ დონატისავით რა, დონატის ფორმით. ჩემი აზრით დედამიწა არის დონატის ფორმის და თან ტრიალებს შიგნით ტრიალებს ამ დონატზე. ოღონდ ზემოთ რო იყურები, კაი, შუაში თუ ხარ და ზემოთ თუ იყურები რა, ან ცენტრისკენ, რატო არ ხედავ იქით ამ ხარეს, ხო? ეგ კითხვა გაგიჩნდება. აი, ვერ ხედავ, იმიტომ რომ ice block არის რა. შუაში არის ice block. ო, ვიცით ეგ თეორია. გენიალური. ხო, ჩემს დეგარ, ჩემს დონატი არის დედამიწა. და კიდე ესეთი. ვაფშე, ანუ აი, ვინც ფიქრობს რომ დედამიწა ფორმაა, წყალი იმიტომ არ გადადის, ხო, რაღაც. თეფშის ფორმა. არა, ეგ flat earth-ები, ბიჭო, არა. flat earth-ები ბანძები არიან. flat earth-ები, round earth-ები, მრგვალი დედამიწელები. დედამიწას აქვს დონატის ფორმა. ისინი გეუბნები, ანუ ამაზე კვლევები მაქვს, შემიძლია დაგინებო, ციტირება შემიძლია გაიგეთო რა. აი, ყველაზე მეტად ფაქტიზებს ხოლმე ეგ. აი, რაღაც ხალხი რო ვიდეო ხოლმე რაღაცებს, აი, ჯორდან პიტერსონი რო ვიდის ხოლმე ვიღაცასთან. There's research on this. რა research მითხარი? და შენ ასე ფიქრობ, დედამიწა როგორი არის? არ თანხმობ მე?
facts are on our side. ფაქტები ჩვენ evidence ჩვენს მხარეს არის. It's facts don't care about your feelings. ვისი quote-ია? Ben Shapiro's. ჰა, როგორ მიყვარს. როგორი edgy არის. Ben Shapiro's ეს ორთოდოქსიანი. მე ვაშ გაოცებული ვიყავი რომ ანუ ეგეთი ტიპი არის რა, ორთოდოქსი. ხო, ორთოდოქსი არის. ეს არის და ანუ როგორ სწრაფად ლაპარაკობს რა და მართლა ანუ ეს ჯორგანთან დააკომენტარებაზე რომ ძალიან სწრაფად ლაპარაკობს და შენ თუ ვერ ლაპარაკობ მაგის სიჩქარეზეო, გთვლის რომ ანუ ლუზერი ხარ რა და ანუ შენ დალაპარაკი არც მჭირდებაო რა თან ძალიან სწრაფად ლაპარაკობს რა. ძალიან თან გასაკვირია რომ ანუ არც კოფეინს არ სვავს, არც ალკოჰოლს. სხვა შორის მე ისე ჩვენ ანუ გაქანებული სიონისტია, ძალიან ორთოდოქსი ებრაელია. მე ვაფშე Ben Shapiro's გამო და კიდევ რაც გოგორო არის Fox News-ელი, არც მაგ ორის გამო და გადავწყვიტე რომ სმა შევწყვიტო ალკოჰოლის ვაფშე. ანუ ვაფშე აღარ დავლიო ერთი წვეთი. Ben Shapiro's გამო ერთ-ერთი მიზეზი, იმიტომ რომ ნახე რომ ეგრე სწრაფად ლაპარაკობს და ანუ თვითონ აბრალებს იმას რომ ანუ არაფერს ანუ არ ეწევა, არ სვავს ასე შემდეგ. ონც ანუ ეგ იმენ რელიგიურად არ სვავს რა. და მე ხა რელიგიურად ანუ არაფერი არ მაქვს პრობლემა, მაგრამ მინდა რომ ცადო რა, მაინტერესებს ერთი წელი მეტად რომ ვაფშე არ დავლიო ერთი წვეთი ალკოჰოლი. მართლა უფრო სწრაფად დავიწყებ აზროვნებას? მგონი არა. როგორ რაღაც დონეზე ხო იმოქმედებს რა? ანუ ისედაც ძალიან ცოტა სოდი აქამდე რომ რავი. ხო, ისედაც ძალიან ცოტა სოდი, მაგრამ მინდა რომ აი კატეგორიულად ცადო. ბიჭო, არ პროს რამდენჯერაც სვავ. ანუ ათიად ვაფშე არ ვერ ვკაიფობ რა, არ ვიცი ანუ რა სიამოვნება არის. ანუ ისე ვერ თემა არის. ზოგი არის. სვავ ხოლმე ნუ აი ძირითადად უნივერსიტეტში ბავშვები რო გადიან, მაგათთან ერთად სვავდი, ანუ რაც 2 თვის წინ თუ რაღაც რო დავლიე ბოლოს რა. მაგრამ ძალიან ბანძობა არის რა, ვერ ხვდები რა. თან ძირითადად ახალგაზრდები სვავენ ხოლმე საღამოს რა. და მე საღამოს რო სვავ ძილში ძალიან გიშლის ხალხს. მივიღოთ იმისა რომ ხო გონი შენ შეიძლება გონია რომ ალკოჰოლი გეხმარება ძილში ხო? მე პირიქით ვეხმარება. ხო და არა, არ გეხმარება, ანუ შენც არ გეხმარება, იმიტომ რომ შენ შეიძლება გონია, შეიძლება sleep onset დაგეხმაროს, ანუ უფრო მალე ჩაგეძინოს, მაგრამ გეღვიძება მოსაფსმელად და თან ზოგადად უფრო მეტ ჯერ გეღვიძება და sleep quality-ს გიფუჭებს, ანუ REM sleep. ბიჭო, ხო არის რამოდენიმე სტადია ძილის რა. კი. REM sleep-ში ვერ შედიხარ, როცა ნასვამი ხარ. იგივე მეტად მოწოულზე ასე. ისეთი ის არის რომ რაღაც თავბრუგეხვა და შეიძლება კარგ ხასიათზე დადგე კარგ setting-ში. ხო, ამავე social lubricant არის რა, ანუ რაღაც setting-ი თუ სწორი არის. ეგ მოგრეიცა. ჯორგანის ჩვენ ვართ ახალი ჯორგანის პოდკასტი რა, ანუ ალტერნატივა ვართ, ანუ ზუსტად მაგ სიტყვებს ხმარობს. DMT გაგისინჯა. არ გვინდა ახლა მაგ თემაზე. მისმინე. ალკოჰოლზე ვიყავით ჯერ ალკოჰოლით დავიწყოთ. ჯერ ლეგალური substance-ები გავარჩიოთ რა, საკმარისი არის. ალკოჰოლზე რას ვიძახდე? რავი, სოციალური ლუბრიკანტია. რა, იქ ჩემს ძალიან harmful არის ხალხი რომ ფიქრობს რომ კარგი არის ძილისთვის რა. ძალიან აღოს. კარგია, არავინ არ ფიქრობს. არა, ჩემს ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, ძალიან ბევრი ადამიანი ანუ სვავს მე იძიებს და გონია რომ კარგად ეძიან და პლანს ძალიან ბევრი ფიქრობს რომ კარგი არის ძილისთვის და ძალიან ბევრი ეწევა ძილის წინ. კი, ძალიან ბევრი, ზოგი დაჟე ანუ sleep aid-ად ხმარობს და დაჟე ადამიანი არ შეხვედრი. მე ძალიან ბევრს ვიცნობ ეგეც. ან აქამდე ვიცნობდი. მართლა გეუბნები, ძალიან ბევრი არის ეგეთი, ან ძალიან ბევრი თვლის თუნდაც რომც არაკეთებდეს თვლის რომ ძალიან კარგად დაეძინება რა და ეგეც harmful არის, იმიტომ რომ იგივე პრობლემაა რომ REM sleep-ში ვერ შედიხარ. და REM sleep არის ძალიან მნიშვნელოვანი რა, REM sleep-ის დროს მეტი ეხლა რომ ისწავლო რაღაცა, გიტარაზე დაკვრა და რაღაც chord ისწავლე მაითად რა, ანუ ხელის პოზიცია ისწავლე და strumming-ს აკეთებ რა. შენ როცა გძინავს REM sleep-ში როცა შედიხარ, მაგ დროს შენ ტვინი იმეორებს ყველაფერს, რაც ნასწავლი გაქვს, 5-ჯერ უფრო სწრაფად რა, ანუ გაიმეორებს ამ patterns, ანუ როგორ უკრავდი რა. და ხოჯო უფრო სწრაფად და მე გამახსოვრებს. ანუ შენი memory რეალურად არის ეგ რომ ანუ REM sleep-ის დროს გიყალიბდა, ოღონდ ძილი ძალიან საჭიროა memory-ისთვის რა. მაგიტომ არის memory problems. გეუბნები, მართლა გეუბნები, memory problems მაგიდან ჩდება რა. და ხო ძალიან ისაა რა, ანუ ხალხს არ ესმის რა, ანუ ძალიან ბევრი dangers რაც არის, რადგან ლეგალურია რაღაც substance, ან ალკოჰოლი რაღაცა, ну პლანეტის მომენტ ამ დეკრიმინალიზაცია. გონიათ რომ safe არის, ან არაფერს ცუდს არ უზობს, ან რაც შემიძლია უფრო მეტი ინფორმაცია ჭირდება ხალხს რა, safety-ზე. უსაფრთხოდ რომ მოიხმაროს საშუალებები. კოფეინიც. მე მაგაზე გელაპარაკე, ეს 45 წუთი იმაზე რა ქვია. ქალებზე ვლაპარაკობდი სექსის. ბიჭო, არა, ქალები ყველაფერზე უნდა ვლაპარაკოთ, ანუ ყველაზე relevant რაც არის. აი, შემდეგ პოდკასტში ვლაპარაკოთ ჯანმრთელ ცხოვრებაზე. ჯანმრთელ ცხოვრებაზე. დაგეგმა არ გვჭირდება, რაც სასაუბრო იქნება იმაზე ვლაპარაკოთ. მე დავიქმე წინასე. შენ არ ამბობდი იმის გამო, რომ ხალხი უფრო პასუხისმგებელი უნდა იყოს, რომ 26 წლამდეო
აუზექს ალდერონდას თორს მაგაზე ფიქრობდი და პედოფილია ლეგალური გახდეს რაღაცა ამბობდი რა სისულელე არის ცილს მწამებთ რა სიძახიან პოლიტიკოსები ცილს მწამებს სწორია და რას უნდა იძახდნენ ხო მაგას ცილს მწამებ კაი მოკლედ რას ვიძახდით ალკოჰოლზე და ალკოჰოლის პლანი რო 25 წლამდე თუ რაღაც აკრძალული რო ანუ აკრძალული არ უნდა იყოს პროსტა ადამიანი ანუ იცი როგორ თემა არის მე არ ვთვლი რომ რაღაც აკრძალული უნდა იყოს რომ უბრალოდ ჩემს ხალხს უნდა ქონდეს ინფორმაცია და თავისი გააწყდოს ხო მართალია ანუ ხო ხდები ტატო იცვლება ნელა იცვლება ყოველ საზრები როგორი ისმაქ რა რომ ყველაფერი ლეგალური უნდა იყოს ყველაფერს ან საშუალება უნდა ქონდეს ადამიანს იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის იქცევა in their best interest რა თავის ინტერესში იქცევა ყოველთვის რა რაღაცა ეს არის ყველაზე უცნაური რაღაც რომელიც საერთოდ არ მესმის რატო ფიქრობ რომ ეგრეა რომ თავის ინტერესში ყოველთვის იქცევა ან თუ რაღაც ტრამვა არ აქვს ან თუ რაღაცაი mental problem თუ რაღაცაი პრობლემა არ აქვს ყოველთვის თავის ინტერესში იქცევა რა რომელი ადამიანი იცი რომელსაც პრობლემა არ აქვს ერთი ყველა ადამიანს აქვს მაგრამ იცი როგორ თემა არ იქცევა თავის ეგ არის ყველაზე უცნაური თვალი თუ ხარ შენ თუ ფხიზელი ხარ და სწორი რაღაც ინფორმაცია აქვს დაახლოებით სამყაროზე რაღაცაი ძალიან delusional არ ხარ ნუ რაღაცაი ხო ხდები რა ნორმალური ადამიანი ხარ რა შენ ინტერესს ცდილობ რომ მიყვებო და შენ კარგი პირობა შეიქმნა შენთვის და შენ რა ვინ აბა რომ კარგი პირობა აქვს და ანუ უნდა რომ მათხოვარი გახდეს და ის ვინმეს უნდა რომ მათხოვარი გახდეს არა მათხოვარი მილიონერი ყოველას უნდა რომ გახდეს მათხოვარი მაგრამ ის არის რა ქვია ეს ნუ The Big Short რო არის ფილმი გაქვს სადახე მან ერთი ეკონომისტი არის 2017-ში მიიღო ნობელის პრემია. ახლა ბენ შაპირო ვარ და უკვე ლუზერ ჩაკა. არა ის მაგ ეკონომისტს ხონდა რომ მაგან დაწერა რაღაც ნაშრომი თუ ბევრი ნაშრომისთვის მისის ნობელის პრემია, რომელიც არის ირაციონალურ ქცევებზე ეკონომიკაში რა. რომ რატო იქცევა ხალხი ასე არარაციონალურად და მაგაზე იფიქრა რომ ეგ ეკონომიკურ პარტიზეო ის იყო რა ქვია ეკონომისტები ვიყავით რა დეპარტამენტი ანუ იდეაში ჭკვიანი ხალხი და პარტიზეო იყო თხილიო და მე ეს უბრალოდ თხილი არის თუ რაღაც special თხილი არის არა პროსტ თხილი რა რაღაც ნიგოზი თუ რაღაც უნდა გვეჭამაო სადილის პარტია იყო ჩვენ დავდექით და ამ თხილს ჭამდით რა და სულ ამბობდით რომ ეხაო სადილად მოვიდო ჩავიცვით და რაღაცაო ამ თხილის ჭამს თუ გავაგზავნებთ მე სადილს ვეღარ შევჭამთ რა ეგეთ რაღაცა მაგრამ მაინც ყოველ გავაგზავნებთ ამას ვაცნობიერებთ თუ ლაპარაკობთ და თან ამ თხილს ჭამთ და მე სადილი ვერ ჭამეთ კი მაგრამ ეს ნობელის პრიზი ვინც დაწერა მაგან თქვა და ეს თხილზე ქონა დაწერა თუ ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე ქონდა ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე ქონდა მაგრამ შთაგონებად მქონდაო ეს რა ეხა ორი თემა არის მაგრამ ეკონომიკურ რეალურად არავინ ეკონომიკა და ოფშენ ფინანსების მენეჯმენტ არ არის ბუნებრივად ინტუიტიური რა ძალიან ხშირად ანუ არასწორ ფინანსურ გადაწყვეტილებებს იღებს ხალხს, მაგრამ ეს სხვა თემა არის. ის ზოგადი გადაწყვეტილებებიც რო იყო რა. რაღაცები იცი რომ დაუშვათ ეს ჩემთვის კარგია და ეს ჩემთვის ცუდია აცნობიერებ, მაგრამ არ შვები. მაინც ცუდს აკეთებ? რა თქმა უნდა. ანუ გასაგები არის, მაგრამ ციგრია და ყველაფერი. ანუ კაი, მაგრამ ეგ ხა სხვა თემა არის რა, მე სხვა თემას ვიძახი, ანუ ყოველთვის იცნობ რომ რაღაც დონეზე პირობა შენი გაიუმჯობესო რა. შეიძლება ვერ ითმენდა რაღაც ანუ short term pleasure-ისთვის გაცვალო. ანუ ეგან თელის რომ თხილს ჭამდნენ, იმიტომ რომ ძალიან გემრიელი იყო, მარილიანი იყო, შეიძლება შაქარი ქონა მიყრილი ასე ნიგოზი თუ იყო, მით უმეტეს შაქრიანი გემრიელი էր და ნიგოზის ჭამა თუ დაიწყე მეც ვერ შევწყვიტა ნიგოზის ჭამას, მეც დინერს გავმაზავ. და მაგას ვამბობ, რაღაცეები არსებობს უბრალოდ. ანუ მარტო მაგაზე შაქარი არის მაგაში. მარტო შაქარზე არ არის. ანუ ყველაფერი რაღაცას გამოყოფს შენ ორგანიზმში, მაგაზე არ არის რა. ხო. ანუ შეიძლება რომ ხანდახან აი თუნდაც რაღაცა ნებისმიერ აქტივობა რა, ანუ კომპიუტერს ვთამაშობ ან ედიქტინგ არის, უნდა თამაში. ედიქტინგ არის. ყველა სოციალური აქტივობა თითქმის რაც არსებობს, აი კაფეში რომ მიდიხარ, ეგეც ნაწილობრივ ედიქტინგ არის. იმიტომ რომ ხალხი არის, რომელსაც აქვს რომ პარასკევს მე თუ არ წავედი კაფეში, ან თუ არ გავედი ქალაქგარეთ საკემპინგოთ, ან დავლიან რაღაცა, ის არის. ანუ რეალურად ჩვენი მე ვფიქრობ, რომ ჩვენი სოციალური ქცევა რეალურად არის ამ ედიქშენებით შემდგარ და სინამდვილეში არ იცი რა გინდა რა. ეს ორი თემა არის. რეალურად მარტო იმ შემთხვევაში ხდება რაღაცის კლასიფიკაცია როგორც ედიქშენად თუ რაღაცას რო რუტინულად აგეთ არა ნეგატიურად თუ მოქმედებს უფრო ან ჯამში უფრო მეტ ცუდს გიეთებს ვიდრე კარგს იმიტომ რომ მაინც შეიძლება აცნობიერებდე რომ ნეგატიურად მოქმედებს მაგრამ მაინც ვარჯიში შეიძლება იყო დამოკიდებული მაგრამ მაგაზე არ იტყოდი რომ დამოკიდებული ვარ ვარჯიშზე რა მაგრამ აი ჩემს ხო არა შეიძლება მაგრამ მაგაზე მახსენდება იმ გენიოსი კაცის ჟიჟეკის quote მაგას ქონდა კლასიკური მაგალითი იმისო ფსიქოანალიზის რომ ადამიანებმა არიციან რა უნდათ რომ კაცს ყავს საყვარელი ან ცოლი ყავს რაც კარგი ურთიერთობა აქვს მაგრამ საყვარელი ყავს და იმისადმი აქვს ძალიან ნება
ასე რომ ვთქვა და ის საყვარელი ეუბნება რომ გამოუტყდი შენ ცოლს და წავიდეთ ერთად ვიცხოვროთ მიატოვე ოჯახი. ეს მიატოვებს ოჯახს, წავა საყვარელთან ერთად, მაგრამ აღმოაჩენს რომ საყვარელში ის მოწოდა რომ საყვარელი იყო და არა ცოლი და იმასაც გაწყვეტა ერთად. ხო, იმიტომ რომ ეგ რისკი არის, მანდ ადრენალინი არის, იმიტომ რომ წამოდი რამდენს რისკავ რა, everything's on the line რა. რაღაცებს რაც ვაკეთებთ არ ვიცი. Ultimate gambling is არის რა, კაზინოს თამაშის ავით არის რა, რომ არიცი როდის შემოგისწრებს, არიცი როდის გავარდება და ეგ ბიჭო ეგ ხო და ეგ ჩემს და ყველაფერი ეგეთი შეგიძლია საბოლოოდ იცი რომ ყველაფერი შეგიძლია საბოლოოდ დაყო აი ბიბლიაში ხო არის რაღაც აი sins და რაღაც ისე ყველაფერი შეგიძლია საბოლოოდ მაგად დაყო რა და შენ თუ აი რაღაც არასწორს აკეთებ და შენ თქვი რომ აი იცი რომ რაღაცას უნდა აკეთებ და არასწორს აკეთებ ძირითადად ის არასწორი ყოველთვის არის იმ 7 sins არის ხო 7 ცოდვა არის ყოველთვის არის იმ 7 ცოდვიდან ერთ-ერთი რა და ეგ 7 ცოდვა იმიტომ არის ცოდვები რომ 7 მომაკვდინებელი ცოდვა. მომაკვდინებელი 7 deadly sins. მაგიტო ქვია მომაკვდინებელი ცოდვა რომ მაგებს მიყავ ხარ არასწორ გზაზე და შენ როგორც stoic არსება და stoicური ადამიანი და რა ვიცი ორთოდოქსი ქრისტიანი შენ უნდა ეცადო არ გააკეთო იმიტომ რომ დებილები არ არიან რელიგია რეალურად ძალიან სწორად არის sins და ყველაფერი ძალიან სწორად გათვლილი რა არ შენ ის არ არის სწორად შენ greed-ს რომ მიყვე არ მიხვალ სიკვდილამდე ultimately სიკვდილამდე მიყავ მაგიტო deadly sin ეგ არის მაგ რელიგიის ნაწყვეტი მცირე ძალიან მცირე ნაწყვეტი მაგრამ ჩემს ძალიან ნახო რომელიც კაცთან წევს ის რო ქვიქნა რაღაც მაგაზე არ ვიძახ მე ვიძახ просто ძალიან basics-ზე რა რა 10 რაღაც 10 ხო 10 მცნება სელექციურად ხო არის რაღაცა იმებს სიბრძნე მაინკამპშიც იქნება ბატო მაგაზე არა აი შეიძლება იყოს ყველაფერში იყოს სიბრძნე მაგრამ ჩემს და ეს 7 მართლა და ეს 10 მცნება და რაღაც ყველაფერში მოიცავს რა მაგრამ რთული ის არის რომ ადამიანმა ეგ რო წაიკითხოს და დღევანდელ სამყაროში რო გაიგოს მაგის ინტერპრეტაცია და ჩემს მაგის უნარი არ აქვს ხალხს და ჩემს მაგიტო არის ძალიან დიდი disconnect მე ახალგაზრდებს შორის და რელიგიის შორის რომ არიციან როგორ გააკეთონ მაგის applying ცხოვრებასთან თავის ცხოვრებასთან რა რო წერია greed ვერ ხვდები სიხარბე სიხარბე რო წერია ინტერპრეტაცია უნდა სიხარბეს ბიჭი კი მაგრამ შემის და არ ესმის გულით არ ესმის რა ხალხს ვერ მიდიხარ იმ ბავშვამდე და ვერ უხსნი ბოლომდე რა შეიძლება ეუბნები მაგრამ ხო იცი აი რაღაცას ბავშვობაში რო გეუბნებიან და აი რა ძალიან ლოგიკურია და რაც მაგრამ აი რაღაც ასაკში ხვდები რა შემის და აი ეს ეს თუნდაც sens და ასე შემდეგ ყველაფერი შეიძლება ხვდებოდე რაღაც იმას რა მაგრამ ბოლომდე ვერ ხვდები რა რაღაც ასაკში იტყვი რომ ამას იძახდა და აი ამ შეცდომა მიმიყვანეს აქამდე და ამას მეუბნებოდა ვიღაცა რა და ვერ ხვდებოდი ხო რაღაცებს გვიანად ცნობიერებ მართალი მაგრამ არეთ დანარჩენს არ ეთანხმები ხო აი ხაზი ინტერნეტის თუნდაც რამდენი რაღაცა აი თუნდაც ინტერნეტი სად გადის რა ან აი სად გადის ნუ ინტერპრეტაცია გააკეთო რა ანუ ბიბლიის კონტექსტში რა ანუ ინტერნეტის მე social media-ს ინტერპრეტაცია სიგარეტი მამ სიგარეტს ეწეოდნენ მაგ დროს სიგარეტს ყოლად ეწეოდა ხათო საიდან მოიტანა ბავშვო ბიბლიაზე ბიჭო არ ვიცი ანუ ბიბლია არაფრად არ არის საჭირო ის რომ ეგეთი ელემენტარული რაღაც გაიაზრო რა ყველა დედა მაგას რო გვეუბნება ხარბი არის კი მაგრამ ნუ ისეთი ნაწერი არის რომ ბევრი ადამიანი მიყვება რა ხა ნუ ველაპარაკებთ ქართულ მსმენელს რომელიც ალბათ ჩვენ ვისმენს ანუ disproportionately non-religious არიან რა ნუ ალბათ disproportionately მაგრამ მაინც რა ნუ შენ თუ გოდია რომელიმე ვინც ქრისტიანი არის იქ 10% ის კითხულობს შენ ფიქრობ რომ მაინდა-მაინც ანუ პროცესს შენ ვიგზდები ორთოდოქსულ ქვეყანაში ანუ სადაც უმეტესობა ორთოდოქსები არიან მიუხედავად იმისა რომ პრაქტიკინგს აკეთებენ და ასე შემდეგ შენზე კულტურულად ძალიან დიდად მოქმედებს და შენ ძალიან ბევრი ღირებულება არის ორთოდოქსული პირდაპირ შეიძლება დააკავშირო ორთოდოქსულ რელიგიასთან რა მიუხედავად იმისა რომ შენ ბევრი ნაკითხი გაქვს და ბევრი ფილოსოფია და ასე შემდეგ რა ძალიან ბევრი არ ვიცი მაგრამ ზოგადად რა არ შეგიმჩნევა რომ ანუ აი შენ რაღაც დონეზე ბუნებრივად აი ეგ აზრები გაქვს თავში რა მე მაქვს ძალიან ბევრი ანუ ძალიან ბევრი stoic რაღაც ფიქრები მაქვს რა რომ აი მაგათ მე თუ მომწონს რაღაც მე აი რო არ ვაკონტროლებდე ჩემ თავს მაგათ რა ანუ მომეწონება რომ ძალიან ბევრი შოკოლადი ვჭამო და ძალიან ბევრი რაღაც გავეთო სიგარეტი მოვწიო და დავლიო და ასე შემდეგ რა რომ zero control რომ მქონდეს ჩემ თავზე რა მაგრამ ვიცი რომ ეგ მაგას არ მიუყავარ ანუ კარგი შედეგი არ აქვს პირადი გამოცდილებებიდანაც ასე შემდეგ და გამოცდილებებიდანაც და არა ქრისტიანული შენ მაგას არ შვებოდი პირიქით რა სახლა გძაკს ეგ არ მოგწოდა რაღაც პერიოდი და მაგის პერიოდი არ დაიწყე რომ აი ხლა ჯანმრთელად ვიცხოვრებ არ მოგწოდა და მაგისგან არის შეიძლება ჩემი გამოცდილებები რეალურად მე ვფიქრობ რომ
ვაფშე ყველა ადამიანი არის ათეისტი რეალურად. ანუ რელიგია არ ჭირდება, ხო? რელიგიის garaში მიდიხარ ყველაფრამდე რა. ანუ ზოგი როგორ, მაგრამ რეალურად ეხლა ჩემი აზრით, რელიგიის როლი ერთადერთი ეხლა იკვეთება ხოლმე ჩემი აზრით, ესეთ დოგმატურ რაღაცეებში რა. აი რაღაც შეიძლება შეეწინააღმდეგო, იმიტომ რომ ასეა და მორჩა რა. აი არ გინდოდეს რომ იყოს რაღაცა დისკუსიაში რა შეხვიდე. LGBTQ რაღაცა აქცია, იმიტომ რომ ბლა. მაგრამ ზოგადად ადამიანები რომ ცხოვრობენ ყოველდღიურად გადაწყვეტილებებს რომ იღებენ, მე ძალიან ცუდად ვიცნობ, მაგრამ მე შეიძლება რაღაც მე ძალიან ისეთ ვიწრო საზოგადოებაში ვარ, მაგრამ ისეც რა გარეთ ხალხი ვინც ვიცი რომ მორწმუნე ან ლოცულობს ან ეკლესიაში, რომ რეალურად საკმაოდ ცირე გავლენა აქვს ხოლმე რელიგიას და რელიგიის გავლენა ხალხის ცხოვრებაში ისეთ ქვეყნებშიც კი რომლებიც ძალიან რელიგიური არიან, ჩემს აზრით გადამეტებული. დიადები არა. ხო ისეთი იმდენი ფილოსოფია არის და რეალურად ანუ იმდენი ფილოსოფია შეიძლება იკითხო რომ ეს რაოდ იგივე რაღაცას იძახის. ძალიან ბევრს რა უმეტესად იგივე რაღაცას იძახის. და უფრო ნიუანსურად შეიძლება შეხედო და ანუ შენ აზრამდე მეხვიდე რომ შენ რისი გწამს და შენ რისი გჯერა მომდ, მაგრამ არის ქართველები просто ანუ რავი რაც საქართველოს ძალიან დიდი ისტორია აქვს ეს ორთოდოქსული იმის რა ძალიან დაქორწინებულები ვართ რა ანუ ორთოდოქსულ რაც რელიგიაზე რაც ხალხი კვდებოდა ანუ ხალხი იმენა კვდებოდა რელიგიის გამო რომ ანუ ხაძე გადაიარეო ან არ გადაიარეო და ხალხი ხვდებოდა მკვდარში ანუ იმის თქოს არსებობს რომ გავლენა არ აქვს უბრალოდ იმას რომ ხშირად ეგ გავლენა არის ხოლმე გადამეტებული რა აი მაგალითად საკმაოდ ხალხისეც კარგი არის ბუნებიდან ანუ ისეთ რაღაცები მაგალითად რაც არის სიხარბე რო ცუდია მაგალითად არ იძალადო და ეგეთი მაქსიმები რა ეგეთი წიგნები არ ქონდათ კი მაგრამ ანუ წარმოიდგინე ადრე წიგნი როცა არ ქონდა ჩემსთან ეგ არის მთელი benefit რა რომ ანუ ადრე ბევრი წიგნი რო არ ქონდა და access რო არ ქონდა წიგნთან მაგიტო იყო კარგი რელიგია რო ანუ ბავშვი მაგდროს წერგით ხო არ იცოდნენ მაგდროს ძირითად ეკლესიები ბავშვი იმისთვის არსებობდა რომ ვიღაც მამაოს წაიკითხა შენთვის ბიბლია მაგიტო არის ეს რომ ანუ კითხულობენ თუ რაღაც რა იმიტომ რომ შენ თუ ვერ კითხულობდი რა და ხალხამდე მიდიოდა ეს ინფორმაცია რა ერთ-ერთი წყარო იყო რა და დღევანდელ დღეს შეგიძლია просто იყიდო რაღაც ანუ იყიდო ბავშვი სახიდან გასulis garaშე გამოიწერო და იყიდო ბიბლია ან რაღაც სახში მოგიტანონ რა და წაიკითხო წერკითხო ვიცით უკვე უმეტესობამ და ანუ ან არის საჭიროება აღარ ხდება მე უფრო იმის თქვას ვთქვი რომ ეგეთი მარტივი მორალური რაღაც მაქსიმები არ არის ანუ ეგეთი მარტივი არ არის რა ანუ აი ეგრე ყველაფერი მარტივი მაქსიმები დაუშვათ აი ეგ ისეთი მაქსიმები როგორც არის რომ აი არისო ხარბი ან არ იძალადო და მარტივი არის მაგრამ რთულია გაგებინო ხალხს რთულია რომ გაგებინო ადამიანს უბრალოდ იმას ვთქვი რომ ნაწილობრივ არის ეგეთი რაღაცები არის ნებისმიერ საზოგადოებაში ჩნდება ავტომატურად პრაქტიკულად აუ როგორ ჩნდება ნებისმიერ საზოგადოებაში ასტეკები ხო იმას რომ წირავდნენ ხალხს და ანუ ხალხ შეწირვა იყო და რაღაც ცხოვრებდნენ მაგრამ თვითონ აცტეკ ხალხში შემთხვევაში ეგ არ მოწონდათ აი მაგალითად სეგრეგაცია რო იყო ან ნულები რო ყავდა ხალხს არ მოწონდა ის მოფიქრდა ხალხს არასდროს არ მოწონდა რელიგია просто მით შექმნა რა რელიგია შექმნა რელიგია სულ გამოიყენებოდა საძალებლოდოდ და ხალხის მოსაკლე არ მე პირადად საერთოდ ვერ ხედავ იმას რომ რელიგია რაღაცნაირად ის წამოწია, ანუ ქრისტიანობის შესვლა თავიდან დაუშვათ რომში და ეგეთ რაღაცებში მაგას ჰქონდა ეფექტი უფრო ადამიანების უფლებებზე და ეგეთ რაღაცებზე რა და მონობის გაუქმებაზე. მაგრამ ძირითადად თანამედროვე წინსვლები რაც არის რა მაგალითად ეგ არის იმ ხალხში არსებული სენტიმენტების, იმიტომ რომ არავის არ მოწონს რეალურად მათზე რომ ძალადობენ, მით უმეტეს როდესაც ეგ მოძალადი ჯგუფი არის ცოტა და ერთეულები. მთელი ისტორია არის ეგრე ჩემი აზრით რომ რაც კონფლიქტი არის და ხედავ რომ უსამართლო არის უბრალოდ რა ეგეთი სამართლიანობის განცდა ნებისმიერ საზოგადოებაში უბრალოდ ჩდება მარტივად რაღაც სპონტანურად რა ანუ არავინ ანუ მარტო რომ ცხოვრობ რაღაც სოფლიოში ან საზოგადოებაში ეგ საკმარისი არის რომ ის სამართლიანობის განცდა შეგექმნას და არ გჭირდებოდეს რომ იმენ გასწავლოს რამდენი ცოდვა არის ანუ ჩემს просто ხან რთული არის ადამიანისთვის ანუ თავისი ანუ რამდენიმე რაღაცისგან სწავლობ რა ან ხედავდა ან მართლა გამოცდილებაა და რაღაც, მაგრამ იმის მაგალითად რომ გამოიცადო და რაღაცა ისქან ანუ უფრო მარტივია რომ ზღაპარი წაიკითხო, სადაც წერია და ანუ უფრო ანუ იდეაში რომ ეგა კაი ზღაპარი და კარგი ანუ ისტორია და კარგი ფილმი და კარგი ყველაფერი გასწავლის, ანუ განახებს ან და ემოციურად engaging-ს გიეთებს და მე უკვე სწავლობ მაგისგან რა და მაიტო რომ კითხულობ ხო რომ ანუ იმის მაგალითად რომ მე გავიდე და ანუ რაღაც სისულელი გავაკეთო, ანუ მე წინ წავიდხო და ანუ უკვე ვისწავლო მაგისგან რა მართალია ვერ ვსწავლო ვერაფერს და ჩემს კი რაღაც დონეზე რა თქმა უნდა გეთანხმება კაც არ უარყოფ ძალას ისტორიების და ზღაპრების ერთ-ერთი პირველი პროტოტიპი რომელიც ცადეს რომ ანუ ხალხთან გასულიყო რა ეს ინფორმაცია რა
დღეს კიდე ვატოს და ტატოს პოდკასტი არის, რომ ეს ხალხამდე მივიდეს რა ეს. მოძბროთ ხალხს. რა ვიცი. მე მგონი ქართული ორთოდოქსულის გვიჩივლებს. ეცდებიან ჩვენს იმას მოხსნას ჩვენი პოდკასტის. რა ქვია, საქართველოს პატრიარქების რაღაცა. რა პატრიარქების ვატო? მართლა ხურშობოთა კავშირს ამოდე? არა. აბა. პატრიარქები? რა ქვია, ან მაგ შენობას, ან რა ქვიათ მაგ ორგანიზაციას საპატრიარქო? პატრიარქები. ბიჭო, მისმინე. პროს გამახსენდა იმაზე, ადრე რომ არ ვიცი რატომ, მაგრამ ეს ძალიან მაფიქრდება ხოლმე რა, რომ ხო იყო საქართველოს რომ შემოუტევდნენ და ხალხს რო აზარებდნენ, რომ ხაძე გადაიარე ან რაც მტკვარში ჩააგდებთო და მტკვარი იმდენი კაცი მოკლესო, რომ წითელი იყო მტკვარიო თუ რაღაც რა. ეგეთი ლეგენდები რა თქმა უნდა რა. მაგდენი კაცი არ მგონია მტკვარი რომ თვალად გააწითლო რა. მაგდენი კაცი სულ არ იყო ალბათ საქართველოში. მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი გვტებოდა რა და ძალიან გული მიკვდება ხოლმე და გული მტკივა ხოლმე. არ ვიცი, რაღაცა ძალიან უცნაური რა, ამაზე ვფიქრობ ვაფშე და ამაზე ემოციურად ვფიქრობ რა, მაგრამ გული მიტყდება რომ რამდენი პატიოსანი ქართველი მოკვდა არაფრის რა გადასულიყო და ჩრუმა დეტარახა და გულში მაინც ცოდნოდა რომ არ უღალატა ღმერთს, მაგრამ როგორი დიდი კონფლიქტი არის რომ იმიტომ შენ რო იყო რელიგიური და შენ გადაულიდი ხაც გაგიჭირდა რამხელა დილემის წინაშე აყენებდნენ ადამიანებს ეს ნაბოზარი რაღაც თურქსელჩუკები და ვიღაცა მე რა ვიცი ვინც გვიტევდნენ რა წავიდე ჩვენ წინაპრები რეები აქვს გადატანილი პროცესი ჩვენ წინაპრებს რა ვაფშე კიდევ კარგად რო ვართ ისა რა ეხა გული მიჩუყდება ეგეთ რაღაცაზე არ ვიცი რატოა ეხლა ეგეთი ზაფრი ემოციური რეაქცია არა ეგეთი არარაციონალური წინაპრებიან პროცესი ჩვენ წინაპრები ნებისმიერ ადამიანს რო არასწორად ექცევიან მაინც ქართულებს გავშენ ნებისმიერ ქვეყანაში ვიღაცას რო არასწორად ისტორიულად რა რომ ძალიან არასწორ რაღაცას რო აკეთებენ რომ დღევანდელ დღეს რო ვერ მოხდება რა დღევანდელ დღეს რამდენი პრობლემები გვაქვს მაგრამ ეგეთი რაღაც მაინც არ ხდება რა ხო ხდება რომ ტიპს მოკლას ან შენ რელიგიის წამოდი წასვლას რო გეუბნებიან რა ეგეთ propositions რო გეუბნებიან რა შენ რო ხა სტივენ ჰოკინგის ხატი რო დაგიდგან რა და რო გითხრან რომ გადავარევ ან დავსმოგჭრით არ ვიცი შე ვაფშე არ ვიცი რატომ აფიქრდა ეს ისტორიის ის ნაკლებად არის რა არის რელიგიური ომები ეგეთ დონეზე ხო ნაკლებად არის როგორ არის დღეს რელიგიური ომები ნაკლებად ხო არის ნაკლებად ან თავის დროზე ცეგობები რელიგიური ვაიც და ის არასდროს არ ყოფილა ეგ იყო ნაცილი უბრალოდ ერთ-ერთი რა თქმა უნდა ანუ რაღაც მანიაკები იყვნენ მართლა რომ გამოსულმანოთ და რაღაც ბლა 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 მაგრამ ძირითადი мотиваცია არ მგონია ყოფილიყო ყოველთვის ძირითადი мотиваცია ყოველთვის ის იყო რაც ეხლა არის ალბათ ეხლა რა არის ფული ძალაუფლება ჩემი აზრით ხალები მივედი რაც ბოლოსკენ და ეს ძიმე პოლიტიკური თემებიდან ჩემს ნო გადავიდეთ ერთი რაღაც რაც მოგეწონა ამ კვირის განმავლობაში მგონი უნდა ვთქვათ მიდი შენ დაიწყო თუ თქვით უკვე თქვით მაგრამ შენ თქვი მე მგონი მარტო მე არ მეთქვი შენ თქვი რა მოგეწონა ერთი რაღაც კაი მე ვთქვი რა მომეწონა ერთი რაღაც ამ კვირის განმავლობაში ფილმს უყურე searching ეგ ფილმი იცი არ არის დიდი ფილმი და რაც კინოთეატრებში არ იყო მგონი რა აქ თბილისში ფილმი არის აჭარანძე დევს ფილმი არის ვიღაცა ტიპს შვილს ვასპოილერებთ ხო ფაქტობრივად სპოილერი გამოდის რა წინასა არ ვთქვათ კაი პრინციპი ისე რომ არ დაასპოილერ არ შეგიძლია ფოთი რო სპოილერდება რა მაგრამ პრინციპი რა არის რა მთელი ფილმი არის კომპიუტერის ეკრანი მთელი ფილმი არის კომპიუტერის ეკრანზე რა და ვიდეოები არის просто ვიდეო კამერას რაც თანახებს რა და ეგეთი ფორმატის ფილმი просто არ მინახავს დაბოლილების ბიჭი რო თამაშობს არა რა დაბოლილების ბიჭი სხვა ფილმიც არის ეგეთი მოაზიელო ტიპი როა მოაზიელო ტიპი ხო ეგ დაბოლილებში თამაშობს დაბოლილებში კი არა ჰაროლდში და კუბარში არის ვაჰ არ ვიცი მაგრამ გაგცან ახი ეგ ფილმი არა ტრეილერი ბიჭო არა მაგრამ ძალიან ეს მე ძალიან მომეწონა რა იმიტომ რომ პირველი ფილმი იყო რომელიც ეგეთი მე სხვა ფილმებიცაა რომელიც მარტო ქართული რეჟისორის გადაღებული იყო ეგეთი პირველი მგონი იმაზე რომ არის Skype-ით რაღაც ჰორორი არის Lights Out ჰორორი ვაიმე ძალიან ცუდია მაგრამ ეს შემიძლია ძალიან ისეთი იყო რა რავი თვითმფრინავზე უყურე და ბევრი ვიტყვი რაღაც დღეს პირილზე ბიჭო არა გული არ გიჩვენდა ფილმზე გული არ გიჩვენდა ფილმზე რაღაცებზე კი მე
მეც იშვიათად, მაგრამ არ ვშევ ფრენის გამო. თან ვამთქნარებდი ბევრს და თან ანუ ცრემლი მომდიოდა რა. თქნარებისგან უკვე ცრემლი მომდიოდა რა და ანუ ემოციურ ფონს ვადებდი. აი, რავი. დავშვიდობოთ ვაში ჩვენ მაყურებელს. კარგით. ნახვამდის ჩვენ მაყურებელო. მსმენელო ბოდიში. მსმენელო. შემდეგზე ისე ჯამრთელობაზე, ისე აუცილებლად შემოგვიერთით შემდეგზე, ისე დაგარიგებთ, რა უნდა ჭამოთ, რა უნდა სვათ, ისე ალკოჰოლი აიგზალება, ისე თქვენ ჯამრთელ ცხოვრების სტილს გასწავლით, როგორც შეიძლება ესე. აი, მაგას ვატო გასწავლით, მე პირობას ვერ დავდებ. აბა, ტატო გასწავლით, როგორ უნდა დალიოთ, როგორ უნდა სვათ და ასე შემდეგ. მე პირიქით. მსმელი მევდა. აი, მშვიდობა საქართველოს. ნახვამდის. და ერთგულება და ასე შემდეგ. აი, დიდება საქართველოს. დიდება საქართველოს. ქართულ ხალხს. დიდება საქართველოს იყო ჩვენი დასასრული. დიდება საქართველოს. კაი, დიდება საქართველოს ნახვამდის. ნახვამდის.